Mai am gonna live și art. Eha gada wazi arotes, esi kneba 30 tsamis daqranibit. Am ochtit kho. Ki. Gupebshi chavagdot, eti tsami. Mogesalmebit qelas didi siqvarulit, eha chets gauxni ak rom. Kitkhvebi chetshi tsavikitkhot. Umebit gautishot. Ni chauqri kho imashi, ro chemol. Om. Eha ve amasats gadavaqenep. Live-ze ro gadavidet, kitkhvebi ro tsavikitkhot. Shot mi goni marto shen chanxar tu ar chtebi tu aravin ar chans por shemondian rad vamdeni khani lavi gastorda shota modi kitkhvs vianebs es zan da mere მერე გადავიდეთ კითხვებზე. მოდით კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას. დღეს გვექნება ძალიან საინტერესო საღამო. თან მარტო შენ ჩანხარ მი და რატო შევა ესე ხუთები. კი, აი მე კომენტარებში შევედი. სალამი ყველას. აბა ეხა თუ ისმის ხმა, იცით რა არის? ჩვენ ეხა ზუმიდან გავდივართ Facebook-ზე live-ში და 30 წამის დაგვიანებით იქნება, ანუ თქვენ რო კითხავს მოგწერთ, ჩვენ 30 წამის მერე დავიკითხავთ. მოგწერთ, კარგად ისმისო. დიდი მადლობა ქალბატონო ანანა. დღევანდელი ჩვენი საღამოს თემა იქნება ემოციური ინტელექტი, მაგრამ სანამ ამ საღამოს თემაზე გადავალთ, მე მინდა ერთი რაღაცა გითხრათ. მე 3 წლის განმავლობაში ეს უფასო ჯგუფი მქონდა და ამ ცოდნას გავცემდი უფასოდ. მეორე ადამიანი მეუბნებოდა რომ ნუ გასცემ ამას უფასოდ, ეს შენ დაგაზიანებს. და ნუ რა თქმა უნდა, ეს მე არ დამაზიანებდა, ეს მე ვერანაირად ვერ დამაზიანებდა, იმიტომ რომ ჩვენ რასაც ვთესავთ, იმას ვიმკით. და მე სიკეთეს ვთესავდი და შესაბამისად ვიმკიდი სიკეთეს. მე რო ამ ხალხის მიმართ ესე ეს სანაცვლოდ კომენტარდა მე გვერდი შევქმნი ისე რომ ჩემზე მომართ არავის არ დაჭიროებოდა. შო გვიწერენო მაგათი გაწყვეტინებ. გვიწერენო ხმა იჭედება, ალბათ რაღაც ხარვეზია. ჩემთანაც თუდად მოდის შენი ხმა. თუ როგორ ჩანს ლაივში თუდად ისმის. აბა იქნებ რამე გასწორო ხო? თან კამერაში ანუ სამეივერნი არ ჩანვართ, მხოლოდ ის ჩანს ვინ საუბრობს და რო გაასწორო რომ ყველა გამოჩნდეთ ისე. წყვეტილად ისმის, კი ბატონო, ჩემთანაც ასე ისმის, შოთ. მომიშვენე სამეივერნი როგორ ორნი ვართ ახლა, სამეივერნი როგორ გამოვაჩინო? თავს ხო შემოვა და
იმ წილაპარაკებსის გამოჩდება. Რა უყოთ ეს ინტერნეტის ბრალი, ალბათ ჩანაწერში კარგად იქნება ხმა, ხა ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ რა. ხო რა მინდა ახლა რაზე არის საუბარი, რაზე დავიწყე და აკადემი გვერდი არის ახალი შექმნილი, სადღაც 500-მდე ლაიქი აქვს და მე მინდა რომ თქვენი მხრიდან სიკეთე გააკეთოთ და აკადემიას დაუწეროთ რევიუში ქულები. ეს ახალისთვის იქნება რა, რა სარგებელს მოგიტანთ ეს თქვენ. Ну თუ სიყვარულს და გულებს დაგვიწერთ, ხო რა თქმა უნდა ეს 1000 მაგად დაგიბრუნდებათ უკან. Ანუ ეს რა არის, იცი? თქვენ ამით სიკეთეს დათესავთ და ამ სიკეთეს მე უკან მოიმკით. და რა თქმა უნდა 1000 მაგად კი არა, 300,000 მაგად, იმიტომ რომ უკან ჩვენ ძალიან დიდ სიყვარულებს გამოგიგზავნით. და რა თქმა უნდა, კიდე ითხოვენ ფასდაკლებებს. ჩვენ ყველას უკეთ პირველ კურსზე ყველას გაუკეთეთ, ვინც ითხოვა ყველას გაუკეთეთ ფასდაკლება. მაგრამ იცით რა არის? რა აზრი აქვს ესეთ კურს? თუ თქვენ ამის სანაცვლოდ არაფერ არ გაიღებთ. იცით რა არის? ნებისმიერი რამე არის ენერგია. ყველაფერი ენერგია. და ესევე ფულიც არის ენერგია. ოღონ ამ ფულზე დიდი ენერგია არის სიყვარული. ანუ თქვენ შეგიძლიათ ჩვენ მიმართ გამოხატოთ სიყვარული. და ეს სიყვარული უკან 1000 მაგად დაგიბრუნდებათ. ოღონ თქვენ თუ არაფერს არ გააკეთებთ ამის სანაცვლოდ, ნუ რავი, ჩემი აზრით ვერაფერს ვერ მიიღებთ, იმიტომ რომ რაღაცა უნდა დათესოთ, რომ ერ იმის სანაცვლოდ მოიმკათ. ალბათ ხვდებით, ხო? და ამიტომ სანამ ახლა დრო არის, ერთი 5 წუთი კიდევ რაღაცეებს ვისაუბრეთ, რომ თეოც შემოვიდეს. მოდი გადადით ახლა გვერდზე და დაწერეთ რევიუში მასტერ გასაღების აკადემიის გვერდზე. დაწერეთ თქვენი გულები, თუ სურვილი გაქვს გულები დაწერეთ. იმიტომ რომ მე ამ სიყვარულს უკან მოიმკით 10000 მაგად და ეს ძალიან მაგარი იქნება თქვენთვის. რა თქმა უნდა, აკადემიას დაეხმარებით, რომ ჩვენ გავძლიერდეთ, ეს აკადემია რომ გავძლიერდეთ. მე არასდროს არ ვითხოვდი არც ჩემ გვერდის იმ რა ქვია, დალაიქებას, კომენტარებს, ნუ არ გინახეთ ალბათ ჩემ ვიდეოები, რომ არ ვითხოვდი. არსად, ანუ და იცით რა არის, უბრალოდ ეს თქვენთვის იქნება კარგი, იმიტომ რომ რასაც დასთესავს, თავთ იმას მოიმკით. ასევე ამ ლაივს თუ გააზიარებთ სხვა ჯგუფებში, ისე ჯგუფებში, სადაც შეგიძლიათ გაზიარება. ამაზე ძალიან დიდი მადლობელი ვიქნებით და საახალწლოდ გვინდა რომ სამ ადამიანს გაუკეთოთ საჩუქარი, ძალიან მაგარი საჩუქარი გაუკეთოთ. და ამ სამ ადამიანს ავარჩევთ რაღაც პრინციპით, ანუ გათამაშების პრინციპით ავარჩევთ. ოღონდ ეს ადამიანები იქნებიან, ვინც მაგალითად გვერდში უდგას აკადემიას, ვინც ალაიქებს პოსტებს, ვინც აკომენტარებს, ანუ რაც მეჯერ და ალაიქებ, რაც მეჯერ და აკომენტარებთ. ანუ ეს აკადემიისთვის კარგი იქნება რა, რევიუს თუ მაღალს დაუწერთ, მე გამოჩნდება და ანუ ეს ჩვენთვის ძალიან დიდი ის იქნება რა, სიკეთე. და რა სიკეთესაც ჩვენ გაგვიკეთებთ, ხო იცით, რომ უკან 100,000 მაგად დაგიბრუნებთ. ხო, ეს რაც შეეხებოდა ამას, კიდევ რაც შეეხება კურსებს, ძალიან ბევრი ხალხია და ძალიან გიხარია ამ კურსებზე და ძალიან გთხოვთ, რომ თანხას როცა რიცხავთ, იქ მიაწერეთ დანიშნულებაში, რომელ კურსზე ხართ, რომელ კურსზე გინდათ და აუცილებლად მიაწერეთ Facebook-ზე, რა გქვიათ. თორემ ძალიან ბევრი ადამიანია სხვა სახელით რიცხავს, Facebook-ზე სხვა ქვია და მე გვიჭირს იმის პოვნა, რომ ჯგუფში დავამატოთ რა. ხო, ეს რაც შეეხებოდა ამას, კიდე მინდა გითხრათ, ჩვენ ანუ ამას ხო ფასით ვაკეთებთ, მაგრამ მე ესევე მაქვს ჯგუფი, სადაც ნებისმიერი ინფორმაცია, რასაც ჩვენ ვასწავლით, თქვენ შეგიძლიათ თქვენ თვითონ ისწავლოთ. ასევე მე ნებისმიერ დროს, რა ვიცი, ეხაც რომ წერენ ძალიან მიხარია, სულ არის ყოველდღიურად 1-2 ადამიანი, ვინც ინტერესდება ამით და ძალიან მაგარია, რომ ანუ მე არ შემიწყვეტია რა არავის და დახმარება და ძალიან მაგარია რომ ეს ისევ ესე გრძელდება და ისევ ვეხმარები ამ ფალს. ხო, მე მგონია, ხო, ამასთან დაკავშირებით მეც გავაკეთებ კომენტარს, არ ეხა შე რაც გააჟღერე ამასთან დაკავშირებით. პირველ რიგში მოგესალმები, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და გვიყურებთ.
Da, șotam rogorc daițqo, meți se zustat ai mimartulebi daițqeb, rato aris chventvis mishnalovani, tkueni review-ebi, tkueni like-ebi da tkueni gulebi, sheleba tulit ro es chemi erti like-i an guli araperse arachnis, sinamduleshi am tkueni like-it da gulit chvens gverts emateba rating-i, rats ganapirobebs imaso upro meti adamiani inakhos chvens gverts. Da tkuen rogor dagebrundebat es sikete. Es sikete imi dagebrundebat rom ramdeni ramdejer meti adamianits gaigebs chveni jgupis shes რო ეს ჯგუფი არის საქველმოქმედო, რომ ეხმარებით ადამიანებს, რომ ცხოვრება გახადონ უკეთესი, იმაზე უკეთესი ვიდრე აქვთ. გავიდნენ პროგრესში, განავითარონ საკუთარი თავი, ეს ხო ძალიან დიდი სიკეთეა თქვენი მხრიდან. აუცილებელი არ არის უშუალოდ პირდაპირ დამხმარე იყოს სხვა ადამიანის თქვენ. თქვენ თუ ჩვენ და თუნდაც სხვა ნებისმიერ გვერდებს, რომლებიც ეხმარებიან ადამიანებს, რომ განვითარდნენ. Imat gaziere, tan imat dalaike, როგორც ჩვენ ასევე მათაც დაეხმარებით და ეს არის ძალიან დიდი სიკეთე. Ახლა რაც შეეხება იმ ფაქტს, რომ შოთას უკვე მესამე წელია, შეიძლება ცოტა მეტიც აქვს Facebook გვერდი, რომლის დახმარებითაც ადამიანს უსასყიდლოდ ეხმარება, რომ დაძლიერონ მთელი რიგი ფსიქოლოგიური პრობლემები და არა მარტო მიმოწერით, არამედ პირად კონსულტაციებსაც. ესე უანგაროდ უტარებს ამ ადამიანებს, პირადად მეც ვარ ესეთი ადამიანი, რომელსაც ესაუბრა შოთა და დაეხმარა ცხოვრების უკეთესად შეცვლაში და დღემდე შოთა ამას აგრძელებს და ჩვენ მე და თეოს დახმარებით უკვე შევქმნით ახალი, ესე ვთქვათ, გაერთიანება, მასტერ გასაღების აკადემია, სადაც გვაქვს უკვე კურსები, დავაპროექტეთ კურსებად, ესე ვთქვათ, თეოს მოგიყვება ამის შესახებ, თეო მოგესალმები და მოდი თეო რახან შემოგვიერთდი, შენ გააგრძელე ჩვენს კურსებზე საუბარი, ადამიანებს გავაცანით, რომ გვაქვს შოთას აქვს ცალკე უფასო ჯგუფი და ამ უფასო ჯგუფიდან გამოვყავით ესე ცალკე კურსები, რითიც ადამიანებს ვეხმარებით. საღამო მშვიდობის, ისმის ხომ ჩემი ხო? კი, თეო ისმის. მოგესალმებით ყველას, შოთა ნინი და ჩვენს მსმენელს, შემოგიერთდით ცოტა დაგვიანებით, მაპატიეთ. რა შეეხება, ანუ მესმოდა, რომ შოთა საუბრობდა თვითონ აი ამ სისტემის შესახებ და ეს ახალი არავისთვის არ არის, რომ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში სრულიად უფასოდ ატარებდა ამ ყველაფერს. თუმცა ერთ რაღაცას შოთა შენ ნებართვით ერთ რაღაცას ჩავამატებ მანდ, რომ მთელი აი ეს ამბავი და აკადემიის შექმნის იდეა თუ რატომაც წამოვიდა, იყო ერთი მარტივი მიზეზი და ეს მიზეზი იყო ის, რომ მივხვდით, რომ ადამიანებს, როდესაც უფასოდ თავაზობდით ამ ყველაფერს, ძირითად შემთხვევაში არ გაამართლა ამ სტრატეგიამ ჩემ და გასაკვირად. თითქოს ჩამოსაცვლელი ადამიანები არიან, ვინც რეალურად აი ესე სრულიად უანგარო დახმარებით მიიღეს შედეგი და მე შეცვალეთ ტაქტიკა და შოთა რეალურად ინიციატორი ამ აკადემიის დაარსების და თვითონ მან მიიღო ეს გადაწყვეტილება და ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ნამდვილად ასე ვთვლი მეც, რომ რაღაცა ენერგიების გაცვლა გამოცვლა ძალიან ბევრ ამას ნიშნავს და სწორედ ამიტომ ალბათ მეტწილად, როდესაც ადამიანი რაღაცას თვითონაც გაიღებს ხოლმე და ჩადებს რაღაც ძალისხმევას სხვადასხვა მიმართულებით განვითარებაში, მერე მეტი პასუხისმგებლობაც აქვს და რეალურად მთელი ჩვენი ცხოვრება იგეგმება ხოლმე ჩვენი პასუხისმგებლობის დონის მიხედვით, ანუ რა დონეზე გვაქვს ჩვენ პასუხისმგებლობა საკუთარ თავთან თუ სხვებთან თუ ასე შემდეგ. ამიტომ მეც ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი გადაწყვეტილებაა შოთა შენის მხრიდან ამ აკადემიის. მადლობა თეო, ძალიან კარგი. ცოტა გვიანმესმის რაღაცას ამბობ, მე მგონი არ მესმის. თუ გინდა გავაგრძელებ. გავაგრძელებ და დავიწყოთ ბარემ საღამო. დავიწყოთ თავიდან თქოს მე ვილაპარაკებ და მე თქვენ რომელსაც გინდათ. ძალიან მადლობა თეო, დიდი მადლობა თეო. ძალიან კარგად თქვი და აი ნახეთ, თქვენ ნახეთ, რომ ჩვენ სამნი ვართ და ანუ არ არის ადვილი რომ სამივე ერთ დროს დავამთხვიოთ და წარმოიდგინე ამისთვის ჩვენ ამაში არაფერს არ ვიღებთ და წარმოიდგინე როგორ გვინდა რომ ესეთი кай საღამოები გავაკეთოთ თქვენთვის, ხო? და თქვენ სანაცვლოდ უბრალოდ რომ გულები დაგვიწეროთ კომენტარებში, გააზიაროთ ჩვენი ის რა ქვია,
live-ები ძალიან მადლობლები ვიქნები და ეს იქნება ჩვენთვის უდიდესი სიკეთე. Ხო, მოდით ახლა გადავიდეთ დღევანდელ ჩვენ გაკვეთილზე, დღევანდელ ჩვენ ვებინარის თემაზე. Მოდით აბა ახლა გულები დამიწერეთ, თუ რომ დავინახო რამდენი ხნით გვიან მოდის რომ წამებს დავითვლი. Აბა გულები რომ წამოვა მივხვდები და თან მას დავიწყებ. Problema გვაქვს ყველა ასერთობლივად, იმიტომ რომ ძალიან შეფერხებით მესმის ხედავ. Მოდით მაშინ ნელავისა უბრებ მე. Აი გულები წამოვიდა, კი სადაც 23 არის დაგვიანება. Ხო, დღევანდელი ჩვენი ლაივის თემა არის ემოციური ინტელექტი. იცით რა არის, ძალიან ბევრი მეკითხებოდა ამ ემოციური ინტელექტზე და ზოგი არის რომ ზოგი ადამიანი, ზოგი ის რა ქვია ფსიქოლოგი და ის არ ხსნის ამას კარგად და მე შევეცდები რომ აი ძალიან გასაგებად ახსნა რომ ძალიან ნათელი იყოს თქვენთვის. Ანუ რას ნიშნავს ემოციური ინტელექტი? Რა არის ემოციები, რა არის ინტელექტი და რა არის ორივე ერთად, ხო? Ანუ ინტელექტი არის რა? ნახეთ, ინტელექტი გააჩნია ყველაფერს. Მაგალითად, ყველაფერ ცოცხალს. Მაგალითად, უჯრედს გააჩნია თავის ინტელექტი, რომლითაც იგი მაგალითად საკვებს ირჩევს, რომლის საშუალებითაც მას შეუძლია ენერგია დაზოგოს და სიცოცხლე გაიხანგრძლივოს. Ანუ ინტელექტი აქვს ყველაფერს, ყველაფერ ცოცხალს. ხო, და ნახეთ, ემოცია რა არის? ეხლა რა არის ემოცია? ბევრს, ანუ ჩემი ლაივები ბევრ ადამიანს უყურებია და ბევრიც ახალია და მე შევეცდები რომ ანუ ყველაფერი დეტალურად მოუყვე და პატარა დროში ჩავეტიო მე გოგოებსაც რომ დრო დარჩეთ რომ ძალიან არ გაგვეწელოს საღამო. ნახეთ, მოდი დავიწყოთ რა არის ემოცია. ერთ სიტყვა ისე საინტერესო საუბრობ ხოლმე, არ ამგონია მაგის პრობლემა იყოს რომ რაღაც დროში ძალიან ისე ვიყოთ შეზღუდულები, ამიტომ დიდი სიამოვნებით მოგწონთ. ხო, მოდით დავიწყოთ, ნახეთ რა არის ემოციები. ნახეთ, ემოცია არის აზრის გამოვლინება ფიზიკურ სხეულში. ანუ როგორც ესეთი მარტო ემოცია არ არსებობს. ანუ ემოციას საფუძვლად უდევს აზრი. ანუ აზრიდან მოდის ემოცია, როდესაც აზრი ვლინდება ჩვენს გარეთ ფიზიკურ სამყაროში, ამას ქვია ემოცია. ნახეთ ახლა როგორი რაღაცა. არის ორი ტიპის ემოციები. არის დადებითი ემოციები და არის უარყოფითი ემოციები. იგივე პოზიტიური და ნეგატიური, იგივე მაღალვიბრაციული და დაბალვიბრაციული. ეს ერთ-ერთი ანუ ერთ-ერთი იგივე სიტყვა, რომელი სიტყვაც გინდათ გამოიყენოთ, ერთი და იგივეა. ნახეთ, დადებითი ემოცია არის მხოლოდ სიხარული. მე ანუ მხოლოდ სიხარულია და არის ეს სიხარული არის სიყვარული, სიმამაცე, ენთუზიაზმი, მიმღებლობა, მიმტევებლობა, იმედი, რწმენა, მადლიერება და სხვა. ნახეთ როგორი რაღაცა ემოცია. ანუ ჩვენ მაგალითად სიმამაცის დროს ჩვენ აზრებში ჩვენ თავს წარმოვიდგენთ მამაცურს და შედეგად ჩვენ სხეულში ვლინდება სიხარული. იგივე მაგალითად სიყვარულის დროს ჩვენ წარმოვიდგენთ როგორ გვიყვარს ვიღაცა და ჩვენ სხეულში ვლინდება ემოცია სიხარული. ანუ ნებისმიერი დადებითი ემოცია არის ყველა სიხარული. ამ აზრების წარმოდგენისას ჩვენ სხეულში განვიცდით სიხარულს. ეს სხეულში სიხარულის განცდა, ეს სასიამოვნო შეგრძნება სხეულში მოდის ჰორმონებიდან. ანუ როდესაც ჩვენ სიხარულს განვიცდით, ჩვენ სხეულში გამოიყოფა ბედნიერების ჰორმონები, ენდორფინი, დოფამინი, სეროტონინი და ოქსიტოცინი. არის ეხლა ვილაპარაკოთ ნეგატიურ ემოციებზე. შეგაწყვეტინებ ძალიან გთხოვ, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ მე ამაზე საჭიროებს ხოლმე განვრცობას. რატომ არის ეს დადებითი, უფრო სწორად რატომ არის ეს ბედნიერების ჰორმონები და რას აკეთებს საჭირო? მოდი ესე თქვათ რა, ესეც რო თქვა. აი რას იწვევს სხეულში, რატომ არის საჭირო მათი თქვათ გამოყოფა და ასე შემდეგ. აი რაში ჭირდება ადამიანს ესეც გაშალე. რეალურად ხოლმე უბრალოდ აი სიტყვებად რომ ბედნიერების ჰორმონი და თითქოს ვერ აკავშირებენ ხოლმე თქვათ განწყობასთან, ჯანმრთელობასთან და ასე შემდეგ დადებით ბენეფიტებთან აი ამ ბედნიერების ჰორმონებს და მოდი დააკავშირე და ლინკე. ამაზე რომ ვილაპარაკო ძალიან გაგვიცელებათ
ის რა ქვია, მამაზე ხო ცალკე ვიდეო მაქვს და ბევრია რა, ანუ ეს ჰორმონები გარდა იმისა რომ ამ სასიამოვნო შეგრძნებას იწვევენ, მაგალითად ჩვენთვის ისინი 120 მნიშვნელოვანია, მაგალითად ოქსიტოცინი, რომელიც სიყვარულის ჰორმონია, ასევე გამრავლებისთვის ჭირდება ადამიანს, იმიტომ რომ ოქსიტოცინი მკერდში რძეს აყენებს და ქალში და მამაკაცში სპერმას ეხმარება გადაადგილებაში. მაგალითად ენდორფინი ხო, გარდა იმისა რომ გამოიყოფა ფიზიკური აქტივობის დროს, ის ძლიერი ტკივილგამაყუჩებელია და ალბათ ყველას ჰქონია, როდესაც რაღაც ტრავმას მიიღებს, ის ტრავმა თავიდან არ იგრძნობა და ეს ენდორფინი არის თურმე ყველა ძლიერი გამაყუჩებელი. ანუ მაგალითად ადამიანს ხელი რომ მოწყდეს, თუ დიდი ენდორფინის ნაკადის ქვეშ არის, ამას საერთოდ ვერ გრძნობს. ანუ ამ ხელა ძლიერი ის აქვს რა, ხო და მაგალითად აი დოფამინი გამოიყოფა, დოფამინი არის ყველაზე ძლიერი ჰორმონი იმ მხრივ, რომ სიყვარულის მერე, ოქსიტოცინის მერე, იმ მხრივ, რომ ნებისმიერი პატარა დავალების შესრულების დროს ჩვენ დოფამინს გამოვყოფთ. და მაგალითად აი რაღაცა გვინდა, რომ მაგალითად მაღაზიაში ბურჟზე ჩავიდეთ და ამოვიტანოთ, ჩვენ რო ჩავიდივართ, ყიდულობ ჩვენ სიამოვნებას განვიცდით და ეს დოფამინია. მე რაც გამომრჩება თო, მე თქვენ რო ჩამატოთ, უბრალოდ ძნელი იქნება ეს, მე რა გამომწე იმის დამახსოვრება და მე ჩამატება, მაგრამ ხო, ვიყავით იმაზე, რომ ეს ემოციები არის ორი ტიპის, დადებითი და უარყოფით. დადებითი არის სიხარული და ჩამოთვალერეები იყო და რას აკეთებენ, და არის უარყოფითი ემოციები, რომლებიც არის წყენა, დარდი და შიში, ბრაზი, შიში და დარდი. ნახეთ, მაგალითად თუ დადებითი ემოცია არის მხოლოდ სიხარული და სიხარულში ერთიანდება ეს ყველაფერი, მაგალითად ნეგატიური სამია, ანუ სამი განცდაა, პოზიტიურში თუ ერთი განცდაა, მხოლოდ სიხარულის განცდაა, ნეგატიურში არის სამი განცდაა, ერთი არის სამის ერთმანეთისგან განსხვავებული, ოღონდ სამივე ნეგატიური, ერთი არის შიში, მეორე არის დარდი და მესამე არის ბრაზი. ოღონდ ყველა დანარჩენი, აი მაგალითად შური, შური შეიძლება იყოს ბრაზნარევით და დარდნარევით. ხო? და ესენი არის ნეგატიური ემოციები. ეხლა ნახეთ როგორი რაღაც ხდება კიდევ. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ამ ემოციას როგორ განვიცდით. ფსიქოლოგიაში ამას ქვია პირველადი და მეორადი. ნახეთ რა არის პირველადი და რა არის მეორადი. პირველადი არის ის, რაც ჩვენ გვჭირდება, მაგალითად რატომ. ნახეთ ჩვენ ცხოვრებისეულად რო ვირთარდებოდით, შევიძინეთ რაღაც ინსტინქტები, დაცვის ინსტინქტები. და ეს ნეგატიური ისინი რა ქვია, რეალურად არის ჩვენი დაცვის ინსტინქტები. უბრალოდ ეს ნეგატიური ემოციები დაცვის არის საწყისებში. ანუ რას ნიშნავს საწყისებში, აი ნახეთ, მაგალითად შიშის საწყისი არის სიფრთხილე, ამაზე ბევრჯერ მილაპარაკია და ჩვენ ეს შიში, ანუ სიფრთხილე არ უნდა გადავზარდოთ შიში და ჩვენ უბრალოდ თავის დოზაზე უნდა გამოვიყენოთ სიფრთხილის, ანუ აღარ უნდა გადავზარდოთ რა შიში. და ნახეთ, აი როგორ ხდება პირველადი და მეორადი. აი ნახეთ როგორ არის, მაგალითად როდესაც ჩვენ მივდივართ სადღაც ქუჩაში და რაღაცა სახლი აფეთქდა, ხო, ჩვენ ამ დროს ამ ხმაზე, ამ ვიზუალზე რომ ხედავთ ამ აფეთქებას, ჩვენი ტვინი დაპროგრამებულია, რომ ის საფრთხეს გძნობს და ამ დროს გამოყოფს ამ ჰორმონს. ეს ჰორმონი ჭირდება, რომ ამ საფრთხეს თავი დააღწიოს. ეს არის პირველადი გამოვლინება ემოციის და ეს საჭიროა ჩვენი გადარჩენისთვის. ეხლა რა არის მეორადი გამოვლინება? თქვენ ისით მე თქვენ გესაუბრეთ, რომ ჩვენი ტვინი ვერ ასხოვებს ჩვენ ინფორმაციას თვალებიდან ხედავთ, თუ თვალები დახუჭული გვაქვს და წარმოვიდგეთ, მისთვის ერთი და იგივე, აი არანაირი სხვაობა არ აქვს, ჩვენ თვალებიდან ხედავთ თუ წარმოვიდგენთ. და ეხლა ნახეთ, თუ ჩვენ წარმოვიდგენთ, რომ ქუჩაში მივდივართ და სახლი ფეთქდება, ჩვენ განვიცდით ამ მდგომარეობას რა, ჩვენი ტვინისთვის ერთი და იგივეა. ჩვენ რეალურად მივდივართ ქუჩაში და სახლი ფეთქდება, თუ ჩვენ წარმოვიდგენთ, რომ ქუჩაში მივდივართ და სახლი ფეთქდება, ჩვენი ტვინი იგივეს განიცდის და ისევ იგივენაირად გამოყოფს სტრესის ჰორმონს. და ზუსტად ეს არის ემოციის მეორადი გამოვლინება და ის საერთოდ მოსაშორებელია, ის საერთოდ არაა საჭირო, ხვდებით? ანუ თუ ჩვენ თუ ერთხელ გავიარეთ და რაღაცა დაინგრა და ჩვენ შიში განვიცადეთ, შემდეგ სახლში მოსულები ამას თუ მეორადად ვამეორებთ, ჩვენი ტვინი მუდმივად ამ შიშებს განიცდებით?
ისევ იმ მდგომარეობაში გონია რომ ისევ იგივე ხდება და ამიტომ ეს მეორად გამოვლინება ძალიან ცუდია. კიდევ რისთვის არის ემოციები? თქვენ იცით რომ ემოციები ადამიანს ეხმარება სურვილების ასრულებაში და რა თქმა უნდა ეს ემოციები უნდა იყოს მაღალ ვიბრაციული. ჯერ ყველაფერს თავი რომ დავანებოთ და სანამ სურვილის ასრულებაზე მივალთ, როდესაც ჩვენ სხეულში გამოიყოფა ბედნიერების ჰორმონები, ეს ჩვენ ენერგიას გვაძლევს, ეს ჩვენ გვაჯამრთელებს და აი გუშინ საუბრობდი იმაზე რომ ეხა უკვე პრაქტიკა შემოიღეს, როდესაც მაგალითად ავანტყოფი სავანტყოფოში წელს მისი მკურნალი ექიმი ყველა მასთან მოსულებს აფრთხილებს რომ მიხვალთ, მოესიყვარულეთ, რაღაც სასიყვარულო რაღაცეები უთხარით და ყველანაირად გამოიწვიეთ მის ტრიდან სიყვარული, რომ ბედნიერების ჰორმონები გამოეყოს, რომ უფრო მალე განიკურნოს თავი. და თქვენ იცით, რომ ადამიანის განკურნება პირდაპირ პროპორციულად დამოკიდებულია მის მიერ ექიმის და წამლის რწმენაში. ადამიანს თუ ექიმის და წამლის არ წამს, ის ვერ განიკურნება ვერანაირად. ანუ მაგის შანსი არ არსებობს. და ასევე აიცი პლაცებოს ეფექტი, როდესაც ადამიანს გონია რომ ნამდვილ წამალს სვავს და რეალურად რაღაც სარიელი მას სვავს კაფსულას, მაგრამ ის მაინც იკურნება რწმენის ძალით. და ეს ძალიან მაგარია. მოდი ეხა დაუთმევ გოგოებს, ბევრი არც მილაპარაკია, მაგრამ გოგოებს დაუთმევ და მე კითხებზე უფრო განვავრცოთ. მოდი მე გავაგრძელ ემოციური ინტელექტზე, თუ არ ხართ წინააღმდეგი, ემოციური ინტელექტს გავშლი ცოტა, რა არის ზოგადად ემოციური ინტელექტი? ეს არის ადამიანის უნარი, მართო საკუთარი ემოციები და პლუს ემპათიურად იყოს განწყობილი სხვა ადამიანების ემოციების მიმართ. და ეს ახალი მეცნიერება, ახალი თეორია, ესე ვთქვათ, რომელიც ამერიკელმა ფსიქოლოგმა დელია გოლდმანმა შემოიტანა და ამ თემაზე აქვს ვრცელი ნაშრომები და არა მარტო ნაშრომები, პრაქტიკული სამუშაოები ჩატარებული და მინდა გავუმიჯნოთ ემოციური ინტელექტი, IQ-ს ეძახიან, ლათინური I და Q ასევე აღინიშნება IQ-სგან. IQ უკვე ფართოდ საზოგადოებისთვის ცნობილი ტერმინია, ანუ მაღალი IQ-ს ადამიანი, როდესაც გვისახელებენ ასეთ ადამიანს, უკვე ხვდებით, რომ ეს ადამიანი უნდა იყოს ინტელექტუალი, რაღაცა ძალიან მაგარი უნარების მქონე ადამიანი და ალბათ შეგემჩნევეთ პრაქტიკაში გეყოლებათ ისეთი ადამიანი, რომელსაც ძალიან მაღალი IQ აქვს, ანუ ყველანაირი უნარი აქვს, ყველანაირი შესაძლებლობა აქვს, იყოს წარმატებული, აქვს ფინანსური რესურსი, აქვს შესაბამისი განათლება, არის ინტელექტით სავსე, თუმცა რაღაც საკითხებში ვერ აგვარებს, აი ვერ აქვს დალაგებული ცხოვრება წესით ისე როგორც უნდა ქონდეს. და აღმოჩნდა თურმე, რომ ასეთ ადამიანებს, ვისაც მაღალი IQ აქვს, ხშირად აქვს შემთხვევა, რომ ემოციური ინტელექტის დეფიციტი აქვს. ანუ ემოციური ინტელექტი რა ყოფილა? ეს ყოფილა უნარი, რომ მართო ის უნარები, რომელიც შენ გებოძა ღმერთისგან, ესე ვთქვათ, ხო? და თუ ემოციური ინტელექტის დეფიციტში ხარ, ანუ არ შეგიძლია მართო შენი ემოციები და შენი უნარები შესამავისად ცხოვრებისეულ ასპარეზზე ვერანაირ წარმატებას ვერ მიაღწევ, ანუ რაც არ უნდა ფინანსურად ძლიერი იყო და რაც არ უნდა მაგარი უნარები ქონდეს, ემოციური ინტელექტის დონე ყოფილა აბსოლუტურად განმსაზღვრელი ცხოვრების დონის შესაბამისად. როგორ უნდა განვავითაროთ ემოციური ინტელექტი? რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მაღალი ემოციური ინტელექტი ქონდეს? ამის შესახებ ჩვენ გვაქვს კურსები, რომელზეც კონკრეტული სავარჯიშოების დახმარებით ადამიანებს ვუმაღლებთ, ესე ვთქვათ, ამ ემოციური ინტელექტს და მათ დეფიციტს ვავსებთ იმით, რომ უმაღლდება თვით შეფასება და ცხოვრება მოყავთ შესაბამის კალაპოტში. თეო, ეხა მოდი შენ დაამატე. ძალიან კარგად ისაუბრე ნინი, მადლობა და შოთამაც ძალიან საინტერესოდ დაიწყო და გაშალა თემა. და ეხა ვფიქრობ უბრალოდ რა შეიძლება დავამატო კიდევ ზოგადად ამ თემას, სანამ კითხვებზე გადავალთ უშუალოდ. ერთს გავამარტივებდი, შევეცდები ყოველ შემთხვევაში, რომ ზოგადად რო აუხსნა ძალიან ისე მოკლე რა კურსით შევეხოთ, შოთამ თქვა რომ ეს ემოცია მოდის აზრიდან, ხო? აი ფიქრი ატრიალებს მერე შედეგად ემოციას, ხო? თვითონ ეს ემოცია რა არის? ეს არის სხეულის ენა, ხო? რითიც რეალურად თქვენ გეკონტაქტებათ და რისი საშუალებითაც ადამიანი ხვდება პირობითად დიფერენციაციას უკეთებს, რა არის კარგი და რა ცუდი. ანუ მაგალითად მე თუ მაქვს დადებითი ემოციები ვინმე ადამიანის მიმართ, მის დანახვაზე უხუცნობ რაღაც დადებითს, ესე იგი რაღაც კარგი ემოციები მაკავშირებს ამ ადამიანთან ან პირიქით, ხომ? რაც შეეხება თვითონ ემოციურ ინტელექტს, ემოციურ ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე ადამიანები, რომ
თავის აი ესეთ რეაქტიულ ემოციების რეაქტიულობას ხშირად აწერენ ხოლმე იმას, რომ მე ვარ ძალიან ემოციური ადამიანიო. იციან ხოლმე ამ ტერმინის გამოყენება. ემოციურები სულ ყველა ვართ, არ შეიძლება ადამიანს ემოციები არ ქონდეს და არც ეს არ არის კიდევ არც მიზანშეწონილი და არც სწორი, არც ჯანმრთელობისთვის თუ ასე შემდეგ, ზოგადად ჰარმონიული ცხოვრებისთვის, რომ ადამიანმა რაღაცნაირად მიაყურადოს თავის ემოციებს. Არა, უბრალოდ ემოციური ინტელექტი არის რეალურად არა ის, რომ რაღაცის მიმართ ემოცია ვთქვათ არ გაგიჩნდეთ ან ასე შემდეგ, არამედ ის, რომ იცოდეთ თქვენ, თქვენში წარმოებული, თქვენში შექმნილი რომელი აზრი რა ემოციას იწვევს სხეულში, ანუ რომელი აზრის შედეგად რანაირი ემოცია გაქვთ თქვენ, რანაირი რეაქცია აქვს თქვენ სხეულს. შესაბამისად, ამით მიხვდებით უკვე თქვენ, მაგალითად, ამით გააკეთებთ უკვე განსხვავებას, რა ფიქრი, რა დამოკიდებულება გიქმნით რა სახის ემოციას და ეს ემოციური ინტელექტი არის სწორედ აქ აქეთ მიმართული ამის განვითარება, რომ ვიცოდეთ რომელ სიტუაციაში, როგორ და რა ფორმით და რა დოზით გამოუშვოთ მოკლედ ეს ჩვენი ემოციები. რაც შეეხება თავად ემოციას, როგორც ასეთი, შოთამ აღნიშნა, რომ სურვილების სასრულებისთვის გამოიყენებაო, ძალიან ესეთ ვიცით სულ ყველამ ჩვენ საკმაოდ გავრცელებული ხერხია. სურვილების ასრულების შემთხვევაში ემოციას იმიტომ აქვს უდიდესი მნიშვნელობა, რომ აქ არის მთელი რიგი წრიული ეფექტი, ასე ვთქვათ, როდესაც აზრი ჩნდება, იწვევს ემოციას და გამოწვეული ემოცია კიდევ უფრო მეტ აზრს იწვევს. შესაბამისად, ანუ ეს ურთიერთკავშირი ძალიან ბევრ ამაზე მოქმედებს მე ადამიანის გარშემო, ცხოვრების განწყობას, უჩვენს დამოკიდებულებებს და ასე შემდეგ. აი თვითონ ემოციას, როგორც ასეთი, მე ვიტყოდი, რომ ემოციას დავარქმევდი მაგალითად სხეულის რეაქციების მეხსიერებას. ანუ ეს არის ის რეაქციები, რაც დროთა განმავლობაში აქვს სხეულს გამოხატული, დამახსოვრებული და აი რაღაც მეხსიერებად წარმოგვიდგება ხოლმე და ნებისმიერ სიტუაციაში, უმეტესად ერთი და იგივე სიტუაციაში, ჩვენ მოგვდის ერთი და იგივე ემოციები. ანუ ესეც რაღაცნაირად სხეულის ჩვევასთან არის დაკავშირებული. თქვენ აბსოლუტურად ნებისმიერი სახის ემოცია შეგიძლიათ გაიყვანოთ თქვენი სხეულიდან, ან გადაამუშაოთ, გადაატრანსფორმიროთ, თუ მაგალითად იცით ამ ყველაფერთან მუშაობა და არავითარ შემთხვევაში არ უნდა დათრგუნოთ, ხომ? ეს ყველაფერი ხდება ესე გეგმა ზომიერად, გააზრებულად, რა თქმა უნდა, ჩვენი სავარჯიშოების, უფრო სწორად ენელის სავარჯიშოების საშუალებით თქვენ შეეხებით ყველა ემოციას, რაც კი შეიძლება ზოგადად ნებისმიერ ადამიანში იყოს გამოწვეული და შესაბამისად ისწავლით მათთან ურთიერთობას და მათ გადამუშავებას და თქვენთვის სასიკეთოდ გამოყენებას. და აღარ იქნებით ელემენტარულად რეაქტიული ადამიანები, რომ ამბობენ ხოლმე, რომ აი ფეთქებადი ხასიათი მაქვს, რომ იციან ხოლმე, რეალურად ეს არის, ხო? თუნდაც ხასიათში გადასული უკვე ეს სხეულის რეაქცია, როდესაც ადამიანი ვეღარ მართავს მისი სხეულის რეაქციებს და შემდეგ უკვე რაღაცა გამოვლენის შემდეგ ჩაწყნარდება ხოლმე და გაანალიზებს, რომ რაღაცა აუფეთქდა ემოციები, ასე ვთქვათ. სწორედ აი ამას ემსახურება ენელის კურსი, განსაკუთრებით პირველი ხუთი, რაც არის პირველი ხუთი სავარჯიშო და ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველანაირად სწორი გასაგები ფორმით მივიტანოთ ადამიანებთან სათქმელი, თუ რატომ არის აუცილებელი ვიცოდეთ, როგორ მართოთ სწორად ჩვენი ემოციები და რამდენადაც იწვევს ზოგადად ემოციების არასიჯანსაღე ან პირიქით სიჯანსაღე ადამიანის ცხოვრებაში. მე ვისურვებდი, რომ შეკითხვებს უპასუხოთ, თუ იქნება შეკითხვები, თუ არა მე კიდე განვავრცოთ ეს თემა. აუ, მე მინდა რახან აქვს სურვილების ასრულებაზე. არის თეო. შოთ, რახან სურვილების ასრულებაზე გადავედით, ესე ვთქვათ, მე მინდა ერთი რაღაც გავაჟღერო, აი მის შესახებ, როგორ არის სამყარო მოწყობილი. ანუ სამყაროში ესე არის, რომ რა ჩვენ გვინდა, ის იმ წამსვე არ მოდის, უბრალოდ ის სურვილები გვისრულდება იმის მიხედვით, რაც ჩვენ ვართ, ანუ რა არის ჩვენი მე და რა არის ჩვენი პიროვნება. ჩვენი პიროვნება მიმართულია ორი სხვადასხვა მიმართულებით, ანუ გმართავს ეგო, ანუ გმართავს უმაღლესი მე. აი ვისჩართონ და ჩვენ ამ თემაზე რამდენიმე წუთი ვისაუბრეთ და რახან ეხა
სურვილების ასრულებაზე გადავედით, მოდით მეც თქვენ ამას გეტყვით. ოდესაც ჩვენ გმართავს ეგო, ანუ ჩვენ მაშინ ვართ დამოკიდებული უფრო ისეთ მატერიალურ რაღაცებზე, რაც გჭირდება ცხოვრებაში, მაგალითად ფინანსური საკითხები ან ისეთი ურთიერთობები ზოგადად, ან რაღაცა მატერიალური რაღაცები, რაც ეგოსთვის არის საკვები, ხოლო უმაღლესი მესთვის საკვები არის უფრო რწმენა და იმედი. ოდესაც ჩვენ მოქმედებ და ვცხოვრობთ ეგოს მიმართულებით, ანუ ეგოზე როცა ვართ დამოკიდებულები, ყოველთვის გვეშინია ან არ გქონდეს ფინანსური დანარკარგი, ან რაღაცა პირადი თუ სასიყვარულო ურთიერთობები არ გაგვიფუშტოს და თითქოს ჩაბხაუჭებული ვართ ამ ურთიერთობებზე და არ გვინდა რომ გავუშვათ, რადგან თუ ჩვენ ამ ურთიერთობებს დავკარგავთ, ვთვლით რომ ჩვენი ცხოვრება დასრულდება. თუ ეგოზე ვართ დამოკიდებულები ჩვენ, რეალურად ჩვენ კი არ ვცხოვრობთ, ჩვენ ვარსებობთ. ოდესაც უმაღლეს მეს მიხედვით ვაგრძელებთ ცხოვრებას, ოდესაც ჩვენ გვაქვს უფრო მეტი იმედი და რწმენა მომავლისა, მაშინ ჩვენი ცხოვრება უფრო ჰარმონიული და უფრო მშვიდია და შესაბამისად ჩვენ ხვდებით უფრო ადამიანები, რომელსაც სწამთ მომავლის შესაბამისად უფრო მარტივად გვისრულდება ის სურვილები, თუნდაც მატერიალური, რაც რეალურად ჩავიფიქრეთ და სწორედ ჩვენი პირველი ხუთი სავარჯიშო არის მყარი საფუძველი იმისა, რომ გასწავლოთ როგორ არიყოთ დამოკიდებული ეგოზე, როგორ არ ებრძოლოთ ეგოს და არიყოთ ეგოს მიმართ რაღაც ნეგატიურად განწყობილები, რადგან ეგო ცხოვრება ისევ ჩვენია, ხო? და როგორ მართვა თქვენი ცხოვრება ისე, რომ იყოთ ჰარმონიულები და გადახვიდეთ უფრო მაღალ საფეხურებს. ერთ დავამატებ რა ამ თემას, რომ აი შოთაც ხშირად აღნიშნავდა ხოლმე და საწყის ეტაპზე არც მესმოდა ხოლმე, რატომ მეუბნებოდა ამას. და ჩვენც ხშირად უმეორებთ ხოლმე, მითუმეტეს პირველი კურსის მონაწილეებთან ხშირად გაგვიჟღერებია, რომ ვეუბნებით ხოლმე, რომ ფიქრი შეიძლება მოვიდეს, თუმცა ამას არ მისცეთ საშუალება, რომ სხეულში ემოცია გამოიწვიოს. რეალურად ეს ხდება იმიტომ, რომ თქვენ რა ემოციებსაც განიცდით, სწორედ მისმაგვარი ვიბრაციები გაქვთ სხეულში და შესაბამისად ასე ურთიერთქმედებთ გარესამყაროსთან. სწორედ ამაზეა დამოკიდებული ძალიან ბევრი ფაქტორი, რომელზეც ახლა უბრალოდ ესე სიღრმისეულად არ გავშლი, მაგრამ აი ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ თქვენი ემოციები, თქვენი შეგრძნებებით რეალურად ურთიერთობთ სამყაროსთან, ანუ ეს არის თქვენი უნიკალური ენა სამყაროსთან ურთიერთობის. თქვენ ამით გასცემთ საკუთარ თავს, საკუთარი შეგრძნებებით და საკუთარი ემოციებით და თქვენ ამით ასევე სამყაროში აჟღერებთ საკუთარ სურვილებს. ანუ ძალიან ხშირად არის ხოლმე შემთხვევა, როდესაც ადამიანები ამბობენ, რომ მე ეს მინდა რეალურად და საერთოდ სხვა რაღაცას პირობითად ცუდ რაღაცას ვიღებ და რატომ ხდება ეს, როდესაც მე არ მისურვებია ნეგატიური და ვამბობ მაგალითად, რომ მინდა რაღაც კარგი პოზიტიური. თქვენი პირველი, ნომერ პირველი საურთიერთობო ენა არის თქვენი ემოციები, რადგანაც ადამიანები, როგორც ადამიანები ვართ შეგრძნების არსებები, ემოციების არსებები და შესაბამისად ჩვენი ყველაზე ეფექტური სალაპარაკო ენა გარესამყაროსთან, სრულიად ჩვენს ირგვლივ და სრულიად კოსმოსთან არის სწორედ ეს ჩვენი ემოციები. ამიტომ ძალიან ხშირად, როდესაც ადამიანს უნდა რომ უბრალოდ აისრულოს თავისი სურვილები, ეს სწორხაზოვნად იცის ზუსტად რა და როგორ უნდა, უბრალოდ უნდა შეეცადოს, რომ რაც შეიძლება ნაკლები არასასიამოვნო ემოცია ქონდეს სხეულში და რაც შეიძლება მეტი დადებითი ემოციები და ამის შესახებ თუ კიდევ რატომ უნდა მოხდეს ეს ყველაფერი, შოთამ ძალიან კარგად ისაუბრა, როცა იქ ჰორმონების თემას შეეხო, ხომ? ანუ ყველაფერი ძალიან ისეთ ურთიერთკავშირშია ერთმანეთთან და ამიტომ ძალიან დიდი ყურადღებით უნდა ვიყოთ ჩვენს ემოციებთან და ვიცოდეთ რეალურად, შევიცნოთ საკუთარი თავი, თუ რომელი ფიქრი, რომელი გარემოება, რომელი მდგომარეობა რა ემოციას აღძრავს ჩვენში და მერე უკვე მივხვდებით პასუხებს, რატომ არ გვისრულდება სურვილები ან პირიქით რატომ გვისრულდება ისინი, რასაც თურმე შინაგანად ჩვენ განვიცდით, არა მარტო მაგალითად სიტყვიერად, არამედ ჩვენი ემოციებით. დიდი მადლობა თეო, ძალიან კარგად ილაპარაკე. ეხლა მე რო გისმენით, რაღაც ცოტა ხმები წდება და შეიძლება მარტო ჩემთან წდება და შეიძლება სხვაგან არ წდება. ცოტა, მე მგონი შენთან არის რაღაცა ცუდი კავშირი, იმიტომ რომ ხშირად მხოლოდ შენ გიწდება ხმა დღეს ასე არა. მოდი ახლა გადავხედოთ, რაღაც კითხვებიც იყო. საღამოშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა. ყველას გიგზავნით ძალიან ბევრ სიყვარულს. დიახ, წვეტილად ისმის. ზავნით. ჩააკვდეთ. აქ აკადემიის გვერდი, please. კომენტარებში ჩააკვდეთ ვინმე აკადემიის ლინკი, რომ. კი, მე დავლინკავ ახლავე. ხუთიანები დაგვიწეროთ.
ძალიან დიდი მადლობა, ვინც დაგვიწერეთ. Დიდ მადლობას გეტყვით, კი ვინც მიგვიწერეთ. Აი, თუ გვერდით იქნება, რა თქმა უნდა. კონი ისევ გადაიფარა ჩვენი ხმები, ხო? Თუმცა არა უშავს მე რა ეს ბუნებრივი ახლა ჩვენ ხო სამივე ერთ ოთახში არ შეხედვართ ჩვენ ხო ლაივში ვერთვებით ერთმანეთს ასე რომ ბუნებრივია ეს და მე მგონი არ უნდა იყოს დისკომფორტი ამასთან დაკავშირებით რატო გთხოვეთ ახლა ჩვენ ეს რევიუები ხომ ძალიან ბევრი ადამიანისთვის მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი ადამიანი ვინც შოთას ჯგუფშია თუნდაც გაწევრიანებული მეორე ჯგუფში რაც საწესო ჯგუფი ქონდა მას და სადაც დადო თავდაპირველად ეს სავარჯიშოები, თუმცა არიან ისეთი კატეგორია ადამიანების, ვინც საერთოდ არაფერი არ იცის მასტერ გასაღების შესახებ და ხელმძღვანელობენ აი ამ რივიუებით, თვითონ როგორც გვეუბნებიან მოკლედ. სწორედ ამიტომ იმის რომ გაცილებით მეტად მისაწვდომი იყოს ადამიანებთან ჩვენი ხმა და რაღაც Facebook-ის ალგორითმით შევავსოთ მოკლედ. სწორედ ამიტომ ხართ საჭირო თქვენ, ანუ ის ადამიანები, ვინც ფიქრობთ, რომ შოთამ, თეომ, ნინიმ სრულიად აკადემიამ რაღაცა მცირე ძვრა მაინც მოახდინა თქვენს ცნობიერებაში, გარდატეხვაში და ასე შემდეგ ტრანსფორმაციაში. შეგიძლია თქვენც ერთი სიკეთე გაუკეთოთ ამ აკადემიას და იმ ადამიანებსაც, ვის იმის სამართითაც შემდეგ შეგვიძლია რომ მივაწვდინოთ ჩვენ ხმა და ესე რაღაც გავცვლით ენერგიებს და ჩვენც მადლიერი დაგრჩებით. თქვენს ბედნიერი იქნებით, რომ თქვენი წვლილი გექნება შეტანილი ამ აკადემიის განვითარებაში და ის ადამიანებიც, ვინც რეალურად თქვენი კომენტარების საშუალებით მიიღებენ გადაწყვეტილებას, ხო? და წინასწარ გიხდით ძალიან დიდ მადლობას უყელას ჩართულობისთვის. საოცრად საინტერესო ადამიანები ყავს ჩვენი აკადემიის გვერდზეც. ვინც არიან ეგრეთ წოდებული ფოლოვერები და ჩვენს კურსებში. ეს თუსაც ძალიან დიდ მადლობას გქენთ. სანამ შოთა კომენტარებს ნახულობს, მე ვისარგებლებ შემთხვევით და კიდევ ერთხელ მადლობას გადაუხდი იმ ადამიანებს, ვინც ჩვენთან ერთად იყვნენ ბაკურიანში, ჩვენ გასვით ტურზე. ტურის სახელწოდება იყო ასეთი თავისუფლება და ძალიან ძალიან მაღალი ვაიბები დაუბრუნდით საღლებში, მაღალი ენერგიები და ძალიან კარგი შედეგები ჰქონდა. კითხვები არ არის, ვერ პოულობ ახლა კითხვებს და აბა გამოაგზავნეთ რამე კითხვები და გავშალოთ. აი ერთი, როგორ უნდა ვაკონტროლოთ მეორადი ნეგატიური ფიქრები? დიახ, ანუ ნახეთ როგორი რაღაცა, ძალიან კაია რომ ამას მიხვდით, როგორ არა არის პირველადი და რა არის მეორადი. როგორ უნდა ვაკონტროლოთ? ნახეთ, აი პირველადი ემოცია თუ ადამიანი ძალიან არის ნეგატივში, ეს პირველადი ემოციაც გამძაფრებული. ანუ რა ხდება, ის ყველაფერზე ეშინია რა. სიფრთხილე კი აღარ აქვს უბრალოდ, ანუ სიფრთხილეს ინდიკატორს კი არ, იმპულს კი არ აძლევს სხეული. ეგრევე შიში გადადის. ეს შეიძლება რაღაც პატარა ხმებზე აქვს ადამიანს შიშები. და ეს ანუ ეს პირველადი რომ დაждდეს და დაბალანსდეს, ამისათვის პოზიტივში უნდა იყოს რა. ანუ ვერ იმას იზავ სხვანაირად და მეორად რა შეეხება ეს მეორადი, მეორად სრულიად ჩვენ მართავთ, ანუ მეორადი არ არის ინსტინქტური, თუ პირველადი ინსტინქტურია და ჩვენ მას ვერ მართავთ, ხო? ანუ მეორადი სრულიად ჩვენ ხელშია, მეორად ჩვენ ვიწევთ ჩვენი აზრებით, ანუ როდესაც აზრს გაუშვებთ, შემდეგ ეს აზრი იწევს ემოციას, ანუ ჰორმონს გამოყოფს სისხლში. ოღონ ჩვენ რაღაცა დრო გვაქვს წამების, რაღაც 3-4-5 წამი გვაქვს, რომ სანამ ეს ფიქრი ემოციას აღძრავს. და ამ მომენტში ჩვენ შეგვიძლია ის შევაჩეროთ. და ჩვეულებრივად, ანუ მეორადი ემოციები, ჩვეულებრივად ადვილად სამართავია, თუ ჩვენ დავიწყებთ ჩვენ სხეულზე დაკვირვებას. თუ დავიწყებთ ჩვენ ემოციებზე დაკვირვებას. სულ თუ დავაკვირდებით რა დროს გვემართება, როდის გვემართება ინსტინქტურად და როდის მართავთ ჩვენ თავს ჩვენი ფიქრები. და როგორც აი ეს ნეგატიურ აზრს წარმოიდგენს ადამიანი და თავისთავად აგდებს ნეგატიურ განცდაში და გამოყოფს სტრესის ჰორმონს, ასევე შეუძლია ადამიანს თავისივე აზრებით იგი თავისთავად ჩააგდოს სიხარულის განცდაში და გამოყოს ბედნიერების ჰორმონები. ანუ ეს მეორაც რაც შეეხება ეს არის, რა, აი პირველადი არის ინსტინქტური და ვერ მართავთ ჩვენ მას, ის ჩვენ გვჭირდება გადარჩენისთვის. მაგრამ თუ ადამიანი ნეგატივში, ეს გამძაფრებულია ეს პირველადი და ყველაფერზე ეშინია და
anu qualaferze anu utsvad ghizianeba utsvad darchi vardeba da anu gamzaprebulia zalyan da es meoradi ki meoradi srulebi chven khertchia magram emotsiebi ro martot amistvis chven azrebi unda martot qdebi it imitoro emotsia aris ubraud azris gagzeleba azris gamolineba fizikur samqaroshi da amisatvis ro emotsia umartot amisatvis azri unda umartot ეს აუცილებელია, თორემ ანუ ემოციას ისე ვერ გავმართავ, თუ აზრს ვერ მართავ. Და ზუსტად ამას ვასწავლი ჩვენ ამ ჩვენ ლექციებზე და რომ როგორ უნდა ვმართოთ ჩვენი აზრები, რომ შემდეგ ვმართოთ ჩვენი ემოციები. Მე მგონი ამას ამოწურავდა პასუხი, მაგრამ აი ეგერ გაგძელება იგივე ხშირად ნანახ სიზმრის სახით ხედავ და შიშით ვიღვიძებ. Mă interesează ესეც მეორადია. Dia, ეს რა არის? Ის ნახეთ, ეს რა არის? Როდესაც ადამიანი ნეგატივს წარმოიდგენს, ან განუ პირველად საერთოდ პირველად ხდება ხოლმე გარემოსგან იღებს ნეგატივს. Ანუ ყოველთვის პირველადია, იმიტომ რომ მე მეორადად იწყებს იმის გამეორებას. Როდესაც პირველადად აი ზუსტად რო უპასუხო პიროდესაც პირველადად ადამიანი განიცდის ამ შიშს მაგალითად და ის იწყებს გამეორებას პირველად განიცდის თავის ტვინში იქნება ნეირონული კავშირი რომელიც იმახსოვრებს ამ განცდას როდესაც ადამიანი ამეორებს ამ განცდას კიდევ და კიდევ ეს ნეირონები თურმე მრავლდება და იქ რაღაც სინაფსები იქნება რომელიც ამას უკვე ჩვევად იმახსოვრებს და როდესაც თქვენ დილას გეღვიძებათ და მე ამაზე მისაუბრია ჩემ ვიდეოებში. მეც იგივე მჭირდა. დილას მოგვიძებოდა და შფოთი მქონდა. Ну ვერ ხვდებოდი რა, საიდან მქონდა შფოთი ახალ გაღვიძებულზე. საიდან შეიძლება გქონდეს შფოთი, ხო? Და ეს ხდება რა, ანუ ჩვევაში რო არის ეს ნეგატიური აზრი, ადამიანი ანუ გასისხორცებული აქვს ეს ნეგატიური განცდა და თუ ისეთ გარემოში არ ცხოვრობს, მაგრამ უბრალოდ აზრობრივად ამეორებს მისთვის გონია რომ ის ნეგატიურ გარემოში ცხოვრობს. თუ გარემო პოზიტიურია, მაგრამ ის ფიქრებით აწუდის. Და ანუ ეს არის ამის ის რომ თუ ღამე სიზმარს ხედავთ ნეგატივს, ეს არის ის რომ უნდა ანუ ეს ნეგატივი თქვენშია რა. Და დილას რო გეუძებათ შფოთში ესეც ის არის რომ ეს ნეგატივი არის თქვენში და იმიტომ არის რა ჩვევაშია. Მოდით გოგოებს თუნდაც გააგზავნონ. Შოთ, ერთი კითხვა გამოგვჩა ზემო და მე მინდა იმ კითხვას პასუხი გავცე. Თან შევამჩნია რომ რამდენიმე ჩემი მოსწავლე უყურებს ამ ლაივს, კომენტარებით მიხვდი. Და ეს კითხვა იყო ასეთი, როგორ თუ შეიძლება ამ სავარჯიშოებითო დავეხმაროთ 11 წლის მოზარდსო და მე მინდა ამ კითხვაზე გავუწე პასუხი. Რა თქმა უნდა, შესაძლებელი კი არა სასურველია და სასარგებლო იქნება ძალიან, თუ ჯერ თქვენ თვითონ ისწავლით ამ სავარჯიშოებს და შემდეგ უკვე პრაქტიკაში გამოცდით თქვენ შვილებზე და ოჯახის წევრებზე. Პირადად მე ყოველდღიურ ურთიერთობა მაქვს მოზარდებთან და აქტიურად ვიყენებ ასეთ სავარჯიშოებს მოსწავლეებთან. Ჯერ ჩემი თავი რა თქმა უნდა დავამუშავე ისე რომ ვისწავლე მათთან ურთიერთობა თობის განსხვავებული ფორმები და შედეგით სახეზე მაქვს ახლა არ დავისწყებ ჩემ პირად პროფესიაზე საუბარს, თუმცა ძალიან დადებითად მოქმედებს ბავშვებზე, შობლის, ან თუნდაც მასწავლებელს, ან თუნდაც აღმზრდელის ფსიქიკური მდგომარეობა, როგორ გადასცემს ეს ადამიანი, ანუ აღმზრდელი, ან მშობელი, რაღაც ინფორმაციას, ან როგორ აწვდის მას რაღაცას ცოდნას, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამიტომ მოდით ჯერ თქვენ თვითონ იმუშავეთ, თქვენ თვითონ დაისწავლეთ ეს სავარჯიშოები და როგორ უნდა გამოიყენოთ თქვენ ცხოვრებაში და შემდეგ უკვე თქვენ შვილებსაც ასწავლოთ შეგიძლიათ იმ პატარებს, იმ მოზარდებსაც, რომელსაც განსაკუთრებით ჭირდება დღევანდელ ნეგატიურ გარემოში ამ პოზიტიურ ვიბრაციებზე გადასვლა და პოზიტიური აზროვნების შენარჩუნება. მადლობა ნინ, ძალიან საინტერესო დაპასუხე მაგარია. თეო წაიკითხავ შემდეგ კითხვას. Ვერ ვხედავ მეგობრებო, მე არა ვარ ფეისბუქში, მხოლოდ ზუმით გიერთდებით, ამიტომ თქვენ დაგეთქობთ წაკითხვის. Teo, მე კითხავ აბა ერთ-ერთი ჩვენი ჯგუფის წევრის კითხვას და მოდი შენ უპასუხებ, ფიქრობ საინტერესოდ უპასუხებ. რამდენად გამართლებულია სპონტანურად მიღებული გადაწყვეტილებები, როცა უბრალოდ მინდა რომ გავაკეთო და შედეგზე არ ვფიქრო. ეს არის კითხვა. იცით, ეს რამდენად გამართლებულია, მე მქონია მაგალითად სპონტანურად მიმიღია გადაწყვეტილება იმ წუთში მისარგებლია მაგალითად მიმართავ ჩემი ინტუიციისთვის და ასე შემდეგ. ეს დამოკიდებულია
იმაზე თუ რა გაქვთ ჩვენ ჩვევად, რა რა შედეგი გაქვთ თქვენ რეალურად ჩვევაში, ხომ? ანუ რას იღებთ ამ სპონტანურად მიღებული გადაწყვეტილებებისგან? Când tu acordezi trom spontanul admirabil, oveli gata cu toate levismele, ori copiti și de giga, pentru că unde este gira gata și ara sa surveli teba, da. Tu piri chitari se se gira cu noda mușal. Iti trogori gata și se tot zoga da sam paroși. Rogor sa se tic arga și da dam bobe palme, dar e alura de arăți promet sau lobam, spero și mit met alt pute bi kiderom este nam bila de sia. Ese gamiginul ad argi de sudi arar sebops, o ar sebops ragat moțemul obada tu hena nici eptam, o la persk argi san sudi sier lex homesia. Anu adamie ne bisa cotari ah kmita rupaut, tu hena ragat maulenas, de sa cotari damuk ide bule bebi tu reagirept mere ragat situație evzahom. Ce sa va misa tu hena tu picrop ton rom, e spontanul oba, guvnept da araris tu hena tu sa sik eto, meci giveskat oditrom tu hena guvnept ese ge spontanul oba. Pentru da, cu urdi trom spontanuri, mi-gadat cu atele vișe de gat, irikit, ragața, argam, bepși, mohtit. Ese git cu un tuses, nam dulet sa si ketuan, utlienet cu zah, kmebze, da damu kite bule bebze, unda mit, anota se utlet da cu robis, tavaris, pokusi, gada it, anota ket da. Pentru că îngheț o din evat mere, rogor amușa o tesu, la peri, aris casa zliere beli, tu piri chitaris, magaiuta dragața, samartavi procese bigau, tam asta în dacă ușire vii. Mecem, șem tvoași, ghet oi trombo, zalia hșire, dar mimi martaus, tu mța aris situație, vi s-a dat, uste virom, ubralod, rodesat arcevanie, magaiuta orm, scaus, moulene șori sunt da gawak, eto, uste virom, s-a dat mcirdeba spontanuri, gata scotileba, Vire pam spontanul gata cu toate leva, smagram meri arat sarunda moftes, rogori ședegi, sarunda i costa, arestru sar copila, polu periu, ci arestru sarul ședegi, ca bebi am procesit, matloba suhti, da vire bim moțemulobas. Aserum și ola peridam cu ideea bulie, mai insima zet cu en radam cu ideea bulie bagau, care ah, ah, magau, coca da dam procese. Tu pro concretul la tgoet, uite, metod concretul la ce au zog, mi-ați pasul pe scațemas. Dan, didi madlo, te o magra u pasuhe, dan carga tu pasuhe. Ai și de kit hoara, marsla me momentul la zalia. Ai și de kit hoara, gamar joba, șpot hoara, ogor va controlot. Romelii ți se scheu și uțna ușec de nebas, guri sa ce bas, can ca să da se și de. Ai nahet, rogor nu va controlot, nahet, șpot hoara, concretul aici, șpot hoara și ședegi. Da, ședegi roșet sau alot, când mizezi un așet sau, da, e ca nahet rari, ședegi rari, mizezi nahet aia de la druga i got. Magalita, șpotua, aris, stresi, gada, cu ani ceoași. Anu, stresi, ganița, da, da, mi-a mers, hel, ragați, scan, pirul a dat. Ce îmi dec mă uită să ahși, da, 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 am stresi, vizualizire, va da, it's all, da, e mult sigur, ce gzeme, da, ameora, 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 e sari mizezi, da, e mizezi, ga mă uită, ședegi, stromelici, cineva șpotua. Anu, șfotua ședegia, da, ce în masă, eroa controlă, ce în mizezi unde șeut falot, da, mizezi șeut la ecneba, negativul, azrevis, magiurat, stresis, ganstis, magiurat, ce în mudmiu aduicot, siharulis, ganstdași. Anu, ah, da, ah, la ganuița do siharuli, e irtchelo, orge, samge, orge, tot ce, minimum o zda irtit de ganuița, ah, da, ah, la siharuli, e zgadava ceva și da, ședegi ecneba, istrom, șfota șeit, leu, vednire. Anu, tu e ecneba, Ce vași, ziharul este gansta. E zare am ispasuhi. Nu de aia echide mi-o am avut tot. S-a interesat cât hoa erti gide. Ramdinat, gamart levulia spontan aia, spinant aia cât hoa. Șot, erti de cât hebian. S-a interesat cât hoa, da, mi-ți mi-a cusam cât hoa zipasuhi. Mă gram, șene hande cât hebian. Șene pasuhi. Ara, geneticuri negativi tu ar sebo, s-o cât hebian. Aha, e aia. Așa, uai, uai, Ceota geneticul negativ tu arsebul. Ia, hrat cu omul, dar n-ai trogori ragața. Huela Adamian, iaris, mis țina taubebze, zemon cu medi, sasit o scuzale, viședeg. Anu n-ai trogoraris. Anu este ruari cu scho, Adamian, eu verganu i tardebud. Anu huela Adamian, iaris, tauis țina taubebis, jami. Ogon, deha n-ai trogoraris. Adamian, geneticul a gada e ceva, da, o de vei. Biratul a gada e ceva, ho, da, o de vei. Ești aris, ar fi negativ. Anu, n-ai trogoraris ragața, Adamian s-a se vazro, nu e bis herhevi gada e ceva. Magalita, tu, babua, vigațis babua, tu i com coleli, tu i co sub, dabal vibrație și, tu i com agresiuli Adamiani. Ești ratcoma unda gadmova. Ogon,
ისე არ გადმოვა რომ ადამიანს არჩევანი არ კონდეს. ანუ ადამიანი არის თავის წინა თაობების ჯამი, მაგრამ მას ყოველთვის აქვს არჩევანი, მას აქვს თავისუფალი ნება და მან შეუძლია ზუსტად 2-3 დღის წინ ჯგუფში ჩააგდეს, როგორ მეცნიერი ერთ-ერთი მეცნიერი არის ლიპტონი, რომელიც დასაბუთებით ხსნიდა როგორ მოქმედებს ჩვენი აზროვნება ჩვენ დნმ-ზე. Da, nu e saris, ra, ki gad modis, geneticul gad modis, da, avadebebi gad modis, azronebis, herhebi gad modis, magram, ce n-a avut spali arsebebi guard, da, ce n-a avut ce guzle, ce n-a avut ce n-i de enemi. Și atât ca vaccin la ce ți le vam, te masă de coșe. Geneticul e negativ, este tic it huarat, cum am dat șota sve tanhe bi guard se vor, tum sa acaris erti zalien magari ragat, razeți mi do darul mesa obra, ce n-a avut ce nebismeri, geneticul e negativ, este nebismeri, pedi seris gadat era. Tunda im karma somusas khshirat viqenat ukve gaxta moduri imis shetsla da imis esetvkat gamostoreba rogor rogor sheguzda savardishobis dakhmarebit rodesa chven gavisuptavt gonebas da visstavlit rogor vipikrot rogor vitskhorot qovaldghivor praktikashi rogor viazronot sorat shesabamisat davtsment chvens azronebas da ჩვენ იმ გენეტიკურ ნეგატივს, რა თქმა უნდა, გადავწერთ და ჩვენი მომავალი თაობა, ანუ ჩვენი შთამომავლობა უკვე სუფთა გენეტიკური კოდით გააგრძელებს ცხოვრებას. ამიტომ არის ასეთი არსებითად მნიშვნელოვანი დედის ან მამის, ანუ ოჯახის უფროსის სწორი აზროვნება და სწორი შეხედულებები დანარჩენი ოჯახის პატარა თაობებზე. Anu genetikur negativ arsebobs, tumtsa misi gamostoreba da gadazera absoluturat aris shesadzlebeli. Da es zalyan magaria. Genetikuri negativ, ხო, რაღაც ძალიან საინტერესო ტერმინია და გენეტიკური ნეგატივი რეალურად მუშაობს მანამ იმ დრომდე, სანამ თქვენ არ იქნებით ცნობიერი. Ანუ ვერაფერი აბსოლუტურად ვერანაირი გენეტიკური გადმონაშთი ნეგატივი ვერ იქონიებს თქვენზე გავლენას, თუ ეს თქვენ არ გინდათ. Ანუ რეალურად აქ ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენი თავისუფალინდება, თქვენ შეგიძლიათ უბრალოდ მიიღოთ ეს ყველაფერი მოცემულობად და დააბრალოთ ყველაფერი თქვენ ცხოვრებაში ცუდი მომხდარი აი ამას გენეტიკას, მაგრამ თქვენ რეალურად ნებისმიერ ადამიანს აქ და ახლა აქვს სწორედ ის საშუალებები და ის უნარები, რაც მას ჭირდება რომ დაიცრას ადგილიდან და სულ არ არის აუცილებელი მაგალითად გენეტიკურად გამართული და ასე ვთქვათ მაღალი ვიბრაციების წინაპრების გადმონაშთი ვიყოთ. ძალიან კარგია, თუმცა ჩვენ გვაქვს საშუალება რომ შევცვალოთ ნებისმიერ დროს ნებისმიერი ესეთი ნეგატივი, რაც გადმოცემული გვაქვს მაგალითად გენეტიკურად. ანუ ეს არ არის რაღაცა უპირობოდ შეუცვლელი მოთხოვნილება პირიქით. ესე იგი, თქვენ ხართ სწორედ ის ადამიანი, ვისაც შეუძლია ეს ჯაჭვი გაწყვიტოს, თქვენ ხართ ის პიროვნება, ვინც აღიქვამს ამ ყველაფერს და შეუძლია შეცვალოს, დააგენერიროს, გადაატრანსფორმიროს და საერთოდ ძალიან ხშირად ხოლმე ეს ძალიან დიდი ტრაგედიებით ხშირად გვითხოვს ჩვენ, დიდი განსაცდელებით, აი ეს დიდი ნეგატივით, რაც შეიძლება მაგალითად პირობითად არ აქვს მნიშვნელობა, მოდის ოჯახიდან, მოდის წინა უფრო წინა თაობებიდან კიდე თუ ასე შემდეგ, შეგვიძლია გავხადოთ ყველაზე მეტად და ყველაზე დიდი საწვავი ჩვენი წინსვლისთვის. ანუ აბსოლუტურად თქვენ სახმებზე და დამოკიდებულებებზე ისევ ყველაფერი დამოკიდებული, ამიტომ არ იფიქროთ რომ რაღაცა გზღუდავთ თქვენ, თუნდაც პირობითად აი შოთამ რაც ახსენა, რაღაც ბაბუა თუ არ ვიცი ვიღაცა იქნება მკვლელი თუ ასე შემდეგ და რაღაცა ინფორმაცია შეიძლება ესეთი ქვეცნობიერი ინფორმაცია და კოდური გქონდეთ თქვენს და ამით დაითრგუნოთ თავი პირიქით, თქვენ შეგიძლიათ აბსოლუტურად იმ მოცემულობით რაც გაქვთ კიდევ უფრო მეტად გაიკეთილშობილოთ მოკლედ თქვენი ენერგეტიკული ველი, ასე რომ ეს არ უნდა იყოს არანაირი გაფრთხილება პირიქით. მადლობა თეო, მე მგონი რუსოს კითხვისთვის არ გვიპასუხია. აი ერთი კითხვა გამოგვჩა, რუსო მოიწერა. ემოციური ჯანმრთელობა, არსი და მნიშვნელობა გავშალოთ და ტექნიკები ძალიან საინტერესო იქნება. ხო, რუსოს ძალიან უყვარს ტექნიკებზე საუბარი, პრაქტიკული მაგალითები. Слова, ну, ის რა ქვია? ამაზე ხოვილაპარაკეთ, ხო? ანუ ემოციური სამფელობა არის ის, რომ ჩვენ შეგვიძლია მარტო ჩვენი ემოციები და ტექნიკები ეს არის, ანუ საუკეთესო ტექნიკა არის, რომ დავიწყოთ ამ ჩვენ ემოციებს და დაკვირვება რა. ანუ მე წარმოიდგინეთ, საერთოდ არ ნუ ვარჯიშებელი ვიყავი,
მე ის მოყოლილი მაქვს რომ გავიგე რომ ჯერ მოდიოდა აზრი უბრალოდ წინ ლაივში იგივე ლაპარაკი ჯერ მოდიოდა აზრი მე რაღაც წამების შემდეგ ეს აზრი სხეულში იწვევდა ემოციას და ეს ემოცია არის ის რომ ჩვენი ენდოკრინული ჯირკვლები გამოყოფენ სტრესის ჰორმონებს და ზუსტად ადრენალინი აჩქარებს გულს ანუ ყოველთვის როცა თქვენ გული გიჩქარდებათ გულის ამაჩქარებელი არის ადრენალინი ანუ ადრენალინი გამოგეყოთ და თუ ეს ადრენალინი უმიზეზოდ გამოგეყოთ თქვენი აზრების გამო ანუ ეს ძალიან ცუდია რა ხდებით ხო ანუ თქვენ ვერ აკონტროლებთ თქვენ ემოციებს და თავისით გაგირბით ეს ემოცია და წვავს ენერგიას ანუ ძალიან დიდ სასიცოცხლო ენერგიას წვავს რა და ამიტომ უბრალოდ უნდა დაიწყოთ საკუთარ თავზე დაკვირვება და ეხა გეტყვით კიდევ ანუ მე რო ვიწყდა ეს რო გავიგე რომ უნდა დავაკვირდე ამ ემოციებს მე დავიც შევძლო ამის ჩაჭერას რომ არ მივიდეს იმ გულის აჩქარებამდე ეს რო გავიგე და რომ გადავწყვიტე დაკვირვება მივხვდი რომ ენერგია რო არ მქონდა ეს დაკვირვება ძალიან ძნელი იყო რაღაც 2-3 წუთი რაღაც რო აკვირდებოდი თავი ის გონება ისე იყლებოდა რომ აღარ ვითიშებოდა და მეც მაგალითად რო დავიწყე აი კონსულტაციები ახალი დაწყებული რომ მქონდა ძალიან მიხარო და ძალიან ენერგიაზე ვიყავი და ბევრის მოყოლა მინდოდა ხოლმე რა და თან ჩქარავყვებოდი დიდ ინფორმაციას ვაწვდიდი ეგრევე და რო უყურებდი ამ ადამიანებს კონსულტაციაზე რომ მოდიოდნენ რომ ისმენდნენ მე იღლებოდნენ და უბრალოდ აიჩიშებოდნენ რა და მე მივხვდი რომ ეს ამდენ ინფორმაციის მიწოდებაც არ შეიძლება იმიტომ რომ იღლება გონება და უბრალოდ კონცენტრაცია ეკარგება და ვეღარ უსმენს იჩიშება შეიძლება ჩაეძინოს ისე დაიღალოს და ანუ უბრალოდ დაკვირვებით ანუ ეს ძალიან მაგარ გაგაძლიერებს მე გითხარით რომ ადამიანის ყველაზე ძლიერი უნარი რაც გენიოსების განმასხვავებელი ნიშანი არის ეს კონცენტრირების ძალა. რა მათ დიდი ხანი შეუძლიათ რაღაცას დააკვირდეთ. მათ დიდი ხანი შეუძლიათ იყვნენ ყურადღებით. და თუ ამ უნარს განავითარებთ, შემდეგ დაიწყებთ აზრების მართვას და შესაბამისად ემოცია აზრის გაგრძელებაა და დაიწყებთ ემოციების მართვას. მოდი გავაგრძელოთ. რო ემოციური ჯანმრთელობა მთლიანად არის დაკავშირებული, რამდენად ცნობიერი ხარ თქვენ და რამდენად ცნობიერი ხარ სწორედ იმასია დამოკიდებული, რასაც ახლა შოთა ამბობს, რომ დაკვირვების უნარი უნდა გქონდეთ. აი ეს დაკვირვების უნარი სწორედ კავშირშია ასევე იმასთან, რომ თქვენ მთელი თქვენი ყურადღების ფოკუსი მიმართოთ ერთი მიმართულებით. ძალიან ხშირად ადამიანებს გონია ხოლმე, რომ ძალიან კარგად ვიცნობ საკუთარ თავს, საკუთარ შეგრძნებებს, საკუთარ ემოციებს და ტექნიკას რაც შეეხება შეგიძლია დააპრაქტიკოთ მაგალითად ის რომ ნებისმიერ სიტუაციაში როდესაც რაღაცას გაიფიქრებთ უბრალოდ გაჩუმდეთ და დააკვირდეთ თქვენ სხეულში რა შეგრძნებები მოგივიდათ და ჩაინიშნოთ. აი პირობითად მაგალითად მე რომ პირობითად ვფიქრობ სკოლაზე რა შეგრძნებები შეიძლება იყოს სკოლასთან დაკავშირებული და შემდეგ მოინიშნოთ ეს ყველაფერი. ან როცა ფიქრობ დედაზე მაგალითად რა შეგრძნებები მოგდით, რა ემოციები აქვს თქვენ სხეულს ამახსოვრებული, შეგიძლიათ მოინიშნოთ ესეც და იცით როგორი რაღაც ხდება, სახელებს არ ქმევთ თქვენ და აპატერნებთ რაღაცებს, ანუ ეგრეთ წოდებული დალაგება სახორციელებთ და მე უფრო ძალიან მარტივდება ხოლმე მიხვედრა თუ სად შეიძლება მეტად იმუშაოთ, ან რომელ ემოციას ჭირდება მეტი ჩაღრმავება და ძალიან ჯაჭური რეაქცია აქვს, იმიტომ რომ ერთი რაღაცა პატარა მიმართულება ძალიან ბევრი სხვა პატარა მიმართულებებიდან არის ხოლმე წამოსული და შეგიძლიათ ესე სიღრმეში ჩახვიდეთ უფრო და უფრო მეტად და ისეთი საინტერესო პროცესია რომ შეხვდებით თქვენ ემოციებს და ნახავთ როგორ საყვარლად აებმებიან ხოლმე ერთმანეს და გადიდდებიან ხოლმე და რაღაცნაირად აზვირთდებიან სხეულში არადა რეალურად ძალიან მარტივად შეგიძლიათ ნებისმიერი ემოციის შეცვლა თქვენ თვითონ უბრალოდ სიჩუმით და დაკვირვებით რაც შეთანხმდა და სახელის დაქმევით და არფით სახელი რა ემოციას განიცდით პირობითად, როდესაც ადამიანს ეხუტებით, ან როდესაც ადამიანს ეჩხუბებით, ან ასე შემდეგ და მიხვდებით უკვე დააკავშირებთ თქვენი რომელი ფიქრი რა ემოციას იწვევს, რა სიტუაციაში რა ემოცია მოგდით და ეს თქვენი ერთგვარი რუკა იქნება რეალურად საკუთარ თავთან ურთიერთობის და მერე უკვე გექნებათ ის ხედვა სად რომელ მდგომარეობაში რა ემოცია შეიძლება მოგცეთ, შემოგთავაზოთ თქვენ მასხეულმა და ამაზე ცნობიერად იმუშავებთ. წარმოიდგენთ მერე იგივე სიტუაციას და ემოციას შეცვლით უკვე ხელოვნურად აზრის ძალით. შესაბამისად აი ეს ყველაფერი ხდება ჩვენი ვარჯიშებით და სწორედ ამიტომ მოუწოდებთ და ამდენ ადამიანს მოგიწოდებთ რომ ჩაერთოთ ამ ვარჯიშებში, იმიტომ რომ იმაზე უკეთესი არაფერი არ არის ვიდრე იმის შეგრძნება რომ ადამიანს გაქვს განცდა რომ ხარ შემოქმედი საკუთარი ცხოვრების, ეს ყველაზე მაგარი რამეა. ხო, დაიკო თეომაც დაიჭო და მეც მინდოდა ამაზე მეთქვა შოთა კონცენტრაციის და ადამიანს ყოლეთ მე ბარემ.
Ar amas mi-a colat pro concentrație de dacule bolă bis unaris când s-a uitat blat. Chuan vitcap ex-decembers master casare bis axal curseps erti cursi uca dau curat. Da visat arabs energia sa cu tartaus tamu cu de blat dau ucidesta dau curdes. Chuan chuani gundi master casare bis academie sa chelit vechmare bitadameneps. Rom istalun tundat este dacule bolă bis tundat este concentrație unare bida când a uitat rom sa cu tartau. Ce te gâpte? Madlovani, ai kit fai o dară, uite, te-o stau kit hobar, nu pasu cu tu. Te-o pasu cu el. Am o ușuie, bara kit fai. Ce mașină? Ara, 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 li se kit fai, sa da mi-a ni, ara, iar ce li gupsi, ar sa da ara, li subrau do. Tweet-on vardișov, stau și tram ramon de nimeni, memom țara da, auxeni, rogore vardișa, stau și sa vardișovi cu meore. Magra, uite, se uite. Ședex, velodevi, piruveliu, gacotil, da, nasi procent. Dar o verbire, titkos motivația mi-o ardeva. Ise uapire, David, odai, kne vam gerat gamomi vides. Kwenimos mena, zalien sa siamunu, ascua energetica, da, ascua samkaru, igdnu, da, zalien sa siamunu, akopna, sarma tebe, vikolas. Madlova, didi. Apadamien, supa, suheberti, zalien, zalien, martivi, magaliti. Ai tu când romitzi de tehal, magalitate pirobitat, met când a gidut sa ciucari, meocek ibeze, met când a gidut ruelk ibeze, ta meorek ibeze romahual, timis sina nuli romrat, o meocezi aradi, arada huedit, ai amis sina nuli tagarga agzelut sa ertot gzada darcet meorek ibeze. Anu tu când a fost severas trusmer miaftul tim meocek ibeze, sadat realura deusis ratskoen gindat, hom, pirikit, ovelik ibe, oveli nabijundat, armoid ginotrom, თქვენი სურვილის კენ მიდიხართ, იმიტომ რომ რეალურად მართლა ამას აკეთებთ, იქეთ მიდიხართ. თქვენ თუ დღეს დღევანდელი მოცემულობით რაღაცა სურვილი გაქვთ და გინდათ რომ აგისრულეთ და აგისრულდეთ და ეს არ გისრულდებათ, ეს იმას კი არ ნიშნავს რომ მისკენ არ მიდიხართ ან შედეგი არ აგაქვთ. Ეს იმას ნიშნავს რომ თქვენ კიდევ დამატებითი საფეხურების გავლა გჭირდება და ამაზე მაგარი რა უნდა იყოს. Anu procesi, ai procesit siamoneba unde dai scot, am asta linia și era dau niște nou scolme. Când rodesați siamone, ca ganiți ciharul strom, erti nabigi țința hodit, ai e ciharul imdenat unde gai tau i sot scheul și rom tweeton procesit caboba unde da gemarto, tai unde ședi porot, am procesit caboba unde mere n-am dulă da gar it, uite am asta mușe de god, că ni vargi și ai ovel drept, irobitat utharit, sa cutar taustrom, restrom sau argișot peci de vit, mirep, gasa o țărșe de gheps. Ai dau sa hetam o țară, tu ai scone bastrom, drept sa amase se gag etebs. Arbiți izau sama, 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 svargi și strosta. Șem de gvargi și șem de kșia ket sa cutari tau ian zali, ia kșira da da mi-a nebit. Mudmi va de concentrare bule biaria, nimic când ați argamostit, dar ați gamostit, imat sa ertu dar agiare venda. Titkos ragat snairat, nișne lobasuk argamen palme. Quentuis, ყველაზე tu gnebaut romisetic argi ședegebi miro, dag urdit, nișnulobas rasanicept, imas rast argamogdit, tu imas rast gamogdit, da, tu rast argamogdit, imaze gaucirita de concentrația, irikit gadaitanet, urat revisala, meorem haris gadaitanet, da, nahaut rugurt amokobat, telis heuli, ola peria, intelies macro, microsam, arudait, ops, mușaubas, imistus rom, quengem sahurot. Iseti gasa oțari procesebia, sa ertod agar gagax sendebat, istrom tkuen meocek ibeze asasueli xart, ragat sa ciukristu, simitoro meore sape hurzec, mesa mezec, imxela sa ciukrebi da kudeba, da imxela shagrznebe bishem ova tkuen shirom, uko ai gada vsebuli iknebi, ciharulit da, bedinierebi da, harmoniit da, da li akshira dam gzebze xteba xolme, istrom nini matagu ignishna xolme, ramudeni mejer, cina, shekhvedrebe, რომ ძალიან ხშირად აი ამ საფეხურებზე ასვლისას ადამიანები ხვდებიან რომ საწყის ეტაპზე საწყისი სურვილები საერთოდ უნაცვლდებათ ხოლმე სხვა უფრო მაგარი და მაღალვიბრაციული სურვილებით. ამიტომ ტკბობა ისწავლეთ საკუთარ თავს ეს მიღწევათ თუნდაც რომ 15 წუთი ჯდება და შრომობს. Ნუ დასწახებთ საკუთარ თავს რომ არ გამოსდის რაღაცა. E ურთიერთეთ საკუთარ თავს რაღაცნაირად აი ჩვენ თავთან ურთიერთობის კულტურა მგონი ცოტა დაბალ საფეხურზე გვაქვს ძალიან როგორც გააყენებულ ადამიანს მეგობარს გაამხნევდით, ისე იყავით ისეთი დამოკიდებულებით და გაამხნევეთ თქვენი თავი. თქვენ თუ არ გამოგდით, ჩვენ მოგწერეთ და ჩვენ გაგამხნევთ.
Zustat ეს არის თეო, აი ადამიანებს გვაკლია ეს საკუთარი თავის სიყვარული, საკუთარი თავის გამხნევობა, მაშინ როდესაც ადამიანები 20 და 30 წელი ან მეტი წლები საერთოდ არ ვაქცევთ ყურადღებას ჩვენს აზრებს და ჩვენს ფიქრებს და უცებ ერთ დღესაც ვიღაცა გვეტყვის ან რაღაციდან მოვა ინფორმაცია, რომ ჩვენ შეგვიძლია აზრები მართოთ და მეორე და მესამე დღესვე ვთხოვთ ჩვენ თავს შედეგს, ეს უკვე არასტორი დამოკიდებულებაა ჩვენ თავთან. მოეკეთეთ ისე საკუთარ თავს, როგორც თქვენ შვილს, თქვენს პატარა ბავშვს, პატარა მესმე ქცეოდით. ხო, ანუ უთხარით, მიეცით მას იმის უფლება, რომ დრო მიეცით საკუთარ თავს, რომ გამოსადოს ის შედეგი, რაც ვარჯიში მოაქვს. თავიდან არც მე არ ჩოთას და არც თეოს არ ქონდა ესეთი შედეგები. ჩვენც ისევე როგორც თითოეული ის ადამიანი, ვინც დღეს ვარჯიშობს, ჩვენც ასე ვარჯიშობდით. ჩვენც ქონდა ის რაღაც იმედგაცრუება თუ რაღაცა ეჭვები და არ გყავდა ის ადამიანები, ვისაც დაუსვამდით კითხვებს, ახლა რა გავაკეთო, ამის შემდეგ რა ხდება და თქვენ გაქვთ ეს კომფორტი, რომ ვართ უკვე რამდენიმე ადამიანი, რომელთაც შეგიძლიათ კითხოთ, როგორ მოვიდნენ ამ ეტაპამდე. უკვე არის ის გუნდი, რომელიც დაგეხმარება თუ დამოუკიდებლად არ შეგიძლიათ, ხო? ჩვენ უკვე გაგიკვალეთ ის გზა, რომელიც თქვენ უნდა გაიაროთ და ახლა უკვე ბევრად მარტივი გახდება თქვენთვის შედეგის მიღწევა, იმიტომ რომ უკვე თქვენ გაქვთ ის საფეხურები, ის ნაბიჯები, უკვე ანთებულია ის გზა, განათებულია, რომელზეც უნდა გაიაროთ. ეს ძალიან მაგარია. ჩვენ ესეთი ადამიანები არ გვყავდა, არც მე, არც თეოს და არც შოთას. მე უფრო მეტად გვყავდა თეო და შოთა, ვიდრე მათ სხვა ვინმე. ასე რომ ძალიან მაგარი ეს გაქვთ, რა ქვია, ეს შანსი, გამოიყენოთ ეს და ივარჯიშოთ, რადგან შედეგი აუცილებლად დადგება. და თეო, მინდა გამოგეპასუხო ზუსტად, თეო, დღესაც შემიძლია გავიმეორო ის, რომ როდესაც ვარჯიში დავიწყე და ვწერდი მიზნებს და ჩემს ოცნებებს და ჩემს სურვილებს, დღეს აბსოლუტურად რადიკალურად შემეცვალა ეს სურვილები და ეს ოცნებები, თუმცა საერთოდაც ამ სურვილს არ მქონდა იმ რაღაც კონკრეტული ნივთების, ფლობის ან ადამიანების, ესე ვთქვათ, ფლობის სურვილი, თურმე აღმოვაჩინე, რომ სულ სხვა რაღაც მინდა, სულ სხვა იდეალებზე გადავედი, სულ სხვა ოცნებები გამიჩნდა, რომელიც აი ეს ოცნებები დღესდღეობით უკვე რეალიზებული ხდებოდა ჩემს რეალობაში მოდის. მადლობა. მაგარია. მოდი ორი სიტყვით მეც ვიტყვი რა, რომ მე რო დავიწყე ეს ვარჯიშები რეალურად რა იყო, იცი ამ ანუ თავიდან არც ვიცოდი ეს მედიტაცია რა იყო, თავიდან რო დავიწყე ეს ვარჯიშები არავინ მყავდა, აი ვერავინ ვერ ნახე რომ მეკითხა რომ ეს რეალურად მუშაობდა თუ არ მუშაობდა, მე რო გუგლავდი რაღაცე, ვიღაც გოგო ვიპოვე რომელსაც ეწერა რომ აი ეს ჩარდენელის სულებს ასრულება ვიყიდე და ეხლა სახში წავიღებ და ჩაუჯდები და მივწე რო გაი იმას ხენი თქო და არ მიპასუხა საერთოდ, არაფერი არ მიპასუხა. მე გავიგე რომ ანუ ეს იგივე მედიტაცია იყო და ერთ-ერთი ჩემთან ახლოს ერთი იოგის ჯგუფი იყო რა და იქ მივედი და ანუ ჯერ ძალიან ახალი დაწყებული მქონდა ეს და ნუ სიხარულებში უკვე ვიცოდი რომ ეს კარგი იყო და ამას რომ ეკითხებოდი ეს მედიტაცია იცი თქო და არა ჩვენ რომ მედიტაციას არ ვაკეთებთ, ჩვენ რომ მარტო ვარჯიშობთო იოგასო რა და რეალურად ვერ ვიპოვე ისეთი ვერავინ, ვისთვისაც კითხვა შემეძლო ამ იმაზე რა. მაგრამ ანუ ჩემი რწმენით ვარჯიშობდი, უბრალოდ მივხვდი რომ ეს მართლა რეალურად ტვინის ვარჯიშები იყო და მართლა რეალურად შედეგს მომცემდა და სიხარულში ვიყავი და მართლა ძალიან მაგარი შედეგები მომცა. მედიტაციაზე ვიტყვი რა ორი სიტყვით, სანამ შემდეგ კითხვას წაიკითხავთ. უბრალოდ არ მინდა ვიღაცას ცოტა სხვანაირი განმარტებები აქვს ხოლმე თვითონ ამ სიტყვას და რეალურად ჩვენ რასაც ახლა შეთო მედიტაციას ეძახის, აქ გულისხმობთ სწორედ გონების სავარჯიშოებს. ანუ იმ ვარჯიშებს, რასაც ენელი, ასე ვთქვათ, გვიხარის, მოკლედ 24 კვირის განმავლობაში. რეალურად ის, რომ თვალის დახუჭვის შემდეგ ადამიანი იწყებს კონცენტრირებულ მიზანმიმართულ მოქმედებას საკუთარ თავში, რაღაცების აღმოსაჩენად, ძირითადად ეს ყველაფერი ხდება ხოლმე იმისთვის, რომ ჩვენ ძალიან კარგად გავიცნოთ საკუთარი თავი, შევიმეცნოთ საკუთარი თავი, მიუხვდეთ პირობითად რა უნარები შეიძლება გვაქვს ან რა გვჭირდება კიდევ უფრო მეტად და აი ყველაზე კარგად შოთამ რაც თქვა, დამკვირვებლის ფუნქციას ვითავსებთ უკვე საკუთარ თავთან ურთიერთქმედებაში. როცა ხართ დამკვირვებელი, ახლა ეს ადამიანი ვინც მკითხა რომ შედეგს ვერ ხედავო, როცა თქვენ ხართ დამკვირვებელი ამ თქვენი თუნდაც პირობითად უშედეგობის, უკვე მარტივად ყალავთ გზას და მარტივად ხდებით უკვე და გააქვთ რაღაც გასაღები თუ საიდან მიუდგეთ საკუთარ თავს, რა უნდა გააკეთოთ ან რა შეიძლება ააკლებთ ან პირიქით რა შეიძლება გადამეტებული დოზით აძლევთ საკუთარ თავს. ამიტომ ეს დამკვირვებლის ფუნქცია რაც არის, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ რეალურად ადამიანმა აღმოაჩინოს შინაგანი ხმა, ხო, ის ხმა, რომელიც ყველაზე
metad mnișnolovania, sovrebis, mostatskova, da, harmoniulat, arsebovistui, samparostan, amitom, este meditație, rogur, saseti. Ragat, da, ira, zalien, beurger, ticromen, holme, adamien, birom, zalien, ecina, de gebe, mrtam, sta, seșem, de gano, metitona, smartma, dite, belivara, ușem, toși, ragat, armoxis, canstar, romelime, religia, secina, de gebe, des, radganat, absolut, uratari, smimartuli, ceni, gone, bisca, orgi, și bisca. Îm gândesc romlitat ce nu martau, cu ala care mai bine ce nu scăure bășidau, cum neit, cam realurate tane sări ce nu tavi supări nebaistrat, măguanic a arbiți uzenă esma, umaglis ma gonma, khmertma, samcarom ro arat că neba tot zodet. Istrat sări umaglis ide arit ceșmarite realu. Madova teo, mă zic ceva gândit, nai se meu cu შევად მაქვს დილით ხუთი ვარჯიში შესრულება და მიხარია. ძალიან მაგარია, რა მაგარია. ძალიან მაგარია შევად რო ესეთი რაღაცა გაქვს, ამაზე მაგარი არაფერი არა. ჯგუფში მუშაობა ჯგუფის წევრებთან ერთად მეტ შედეგს იძლევა. დიახ, იცით რატო იძლევა მეტ შედეგს? Იმიტომ რომ ძიმთავარი არის ეს სავარჯიშოები, ეს ტვინის სავარჯიშოები, მაგრამ ეს ტვინის სავარჯიშოები რომ გააკეთოთ, თქვენ რაღაც სიხარულში უნდა იყოს და energiași unda იყოთ, იმიტომ რომ ძალიან energiისგან დაცული ადამიანები ამ სავარჯიშოებს ვერ აკეთებენ. Და ზუსტად ეს მოვიფიქრეთ მე თეომ და ნინიმ რომ ჩვენ აი ესე ყოველდღიური სახალისო დავალებებით რომელსაც აქვს თამაშის სახე. Ну ყველა ადამიანში ბავშვი ცხოვრობს და ყველას უყვარს თამაში და ეს უფრო სახალისო და ადვილი ხდება. Და როდესაც ამ სათამაშო დავალებებს ვაძლევთ და ადამიანები ამ დავალებას აღწევენ, დოფამინი გამოიყოფა იქ სიხარულის დროს, რო განიცდიან, მაგრამ მიზანს რო აღწევენ და ისეთ რაღაცეები და ანუ ჩვენ ეს მოვიფიქრეთ, რომ ამ ბედნიერების ჰორმონებით უკვებოთ ეს ხალხი, რომ იყვნენ ენერგიადულად შეძლონ სავარჯიშოების მასტერ გასაღების სავარჯიშოების შესრულება. Ანუ ეს იყო ჩვენი მიზანი და პირველი კურსი რო დამთავრდა, ანუ ძალიან მაგარი შედეგები იყო იმდენმა ხალხმა დაიწყეს ისეთი მაგარი რაღაცების წერა. Ну, რა თქმა უნდა, ადამიანი რომ აგარ აზრებს წერს, ესე იგი მისი ცნობიერება სხვა დონეზე გადავიდა და ეს ძალიან მაგარია. Ხო. შემდეგი მზიკო წერს სამი ჯადოსნური გაგვიზიარეთ სამი ჯადოსნური მეთოდი საკუთარ თავის ბოლომდე შესაყვარებლად. Ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ საკუთარი თავი რო ანუ პირველი რაც უნდა გავაკეთოთ, საკუთარი თავი უნდა შევიყვაროთ, რა. Ნახეთ როგორ რაღაცა ქრისტემ დაგვიტოვა სუ ორი მცნება. გიყვარდეს ღმერთი შენი და მეორე მცნება არის გიყვარდეს მოყვასი შენი როგორც თავი შენი. Ანუ აქ ნახეთ მეორე მცნებაში აქ საკუთარი თავის სიყვარული აღებულია როგორც აუცილებელი პირობა, ანუ ჩვენი თავი უნდა გიყვარდეს, იმიტომ რომ თუ სხვა გვინდა რომ გიყვარდეს ჩვენ სიყვარულით უნდა ვიყოთ სავსეები. Ის არ შეგვეძლება რომ სხვა გვიყვარდეს. Ანუ ჩვენ თუ ნეგატივში ვიქნებით, ჩვენ არ შეგვეძლება რომ სხვა გვიყვარდეს. Და როგორ უნდა გავზარდოთ ჩვენ თავში სიყვარული? Ну, პირველ რიგში უნდა დაუწყოთ ჩვენ თავს შექება. Უნდა გახდეთ ჩვენი თავის მეგობრები. Რა თქმა უნდა, არ უნდა ვაკრიტიკოთ. Თუ რაღაცა მოუვა, მეგობრულად უნდა დაველაპარაკოთ ჩვენ თავს. Და ანუ ყველაზე საუკეთესო ვარიანტი საკუთარი თავის შეყვარების არის გავხდეთ მეგობრული, არ ვაკრიტიკოთ და ესეთი რაღაცები. Აბა გოგოებს თუ უნდათ რამის დამატება? კი, მეც მაქვს ერთი და თეოსაც ალბათ უამრავი ტექნიკა აქვს და მე ჩემს ტექნიკებს გეტყვით. საკუთარი თავის შეყვარება შოთამ ზუსტად სწორად აღნიშნა არის უპირობო, ანუ პირობა ამას არ ჭირდება, რომ საკუთარი თავი გვიყვარდეს და საკუთარი თავის სიყვარული არ გამოიხატება იმაში, რომ რაღაცა ფუფუნების საგნები უყიდოთ საკუთარ თავს ან რაღაცა სიამონებებში ვამყოფოთ, ხო? საკუთარი თავის სიყვარული ნიშნავს, რომ არ გავაკრიტიკოთ ჩვენი მე, ანუ რაღაცა კონკრეტულ სიტუაციაში წარსულში რაც მოხდა, ამის გამო არ გაუბრაზდეთ ჩვენ თავს, რადგან ჩვენ იმ დროს, როდესაც რაღაც ხდებოდა ჩვენ ცხოვრებაში, ყველაზე საუკეთესო ვერსია რაც ჰქონდა, ისე მოვიგეთ. რეალურად რომ დაფიქრდეთ 100-ია. ეხა დღევანდელი გადმოსახედიდან ხანდახან გადახედავთ.
Ხო, მადლობა შოთ. ანუ დღევანდელი გადმოსახედიდან რაღაცას არ სულს რო გადავხედავთ, შეიძლება რაღაც ჩვენი საქციელი არ მოგწონდეს, მაგრამ ჩვენ არც ერთ შემთხვევაში არ უნდა გაუბრაზდეთ ჩვენ თავს და არ უნდა დავადანაშაულოთ თითი, არ უნდა დავუქმნიოთ საკუთარ თავს, უნდა ზუსტად დავაჯეროთ ის, რომ იმ მომენტში ჩვენ რო რაღაც გავაკეთეთ, თუნდაც არასწორი საქციელად, ან ცუდად მოვიკეთეთ, ან ცუდად გავაკეთეთ პასუხი, ჩვენ სხვა გზა იმ მომენტში არ ქონდა და ეს იყო ყველაზე კარგი ალტერნატივა, რაც შეიძლება და იმ მომენტში გავუკეთებინა. ანუ ეს არის ერთ-ერთი მეთოდი საკუთარი თავის შესაყვარებლად. მეორე ის, რომ ხშირად მოусმინოთ ჩვენ თავს რეალურად რა გვინდა. ანუ მოусმინოთ ჩვენ თავს რა გვინდა ნიშნავს, რომელი ადამიანი ვინ გვიყვარს, ვინ გჭირდება ჩვენს გვერდით, რომელი ადამიანის მიმართ რეალურად რა გრძნობას განვიცდით და არ ვიყოთ შებოჭილი იმ ადამიანებისგან, იმ სოციუმისგან, რომელშიც ვარსებობთ. რადგან ჩვენ როგორც ვიცით, და არა მარტო ჩვენ ვართ ისეთი ქვეყანა, რომელსაც მართავს ტრადიციები, უყურებთ რას ფიქრობს სხვები, რას ფიქრობენ სხვები, რას ამბობენ მეზობლები და ასე შემდეგ. თუ საკუთარი თავი გიყვართ, არც ერთ შემთხვევაში არ უნდა მიაქციოთ ყურადღება იმას, ყურადღება იმას, თუ რას ამბობენ მეზობლები, მეგობრები და ასე შემდეგ. რეალურად უნდა აკეთოთ ის, რაც თქვენ მოგწონთ, რაც თქვენ სიამოვნებას განიჭებს და მესამე ტექნიკას გაგეზერეთ, ეს უკვე უშუალოდ ტექნიკა, მარტივად შესასრულებელი. ხშირად შეეცადეთ დადგეთ სარკის წინ, ჩახედოთ საკუთარ თავს თვალებში, ცადეთ ეს შეიძლება ხა გაგეღიმოთ, მაგრამ საკმაოდ რთულია და ბევრს უჭირს ამის გაკეთება და უნდა უთხრათ თქვენ თავს, რომ ძალიან გიყვართ. მადლობანი, მაგარია. შემდეგი შეკითხვა არის, პირველ რიგში ამ ადამიანს მიმართავ, რომ თქვენ თავს დაუსვით შეკითხვა, რატომ არ გიყვართ? ან ჩემი საყვარელი კითხვაა, რატომ? აი, რატომ არ გიყვართ საკუთარი თავი? რატომ? ალბათ მიიღებთ ძალიან ბევრ პასუხს, იმიტომ რომ, ამიტომ, ამიტომ, იმიტომ. ძალიან ბევრი იმიტომ რომ გვაქვს ხოლმე ადამიანებს ზოგადად. მე საბოლოოდ მივდივართ ხოლმე იქამდე, რომ ან ვიღაცის თავს მოხვეულ აზრებს ვინახავთ მთელი ცხოვრება, ესე არ უშვებთ ხელს ამ მოსაზრებებს და ამას ვაჯერებთ საკუთარ თავს და ვიჯერებთ საკუთარ თავზე და მე რაღაცნაირად გვეპარება ხოლმე საკუთარი თავის მიმართ ემპათიაც, მიმღებლობაც და ასე შემდეგ, ან კიდევ ჩვენით, ჩვენი აღქმებით დაგროვებული მოსაზრებები გვაქვს ხოლმე, პირობითად სადღაც რაღაც არ გამომივიდა, ესე იგი უნარო ვარ რაღაცაში, იქ რაღაცაში არ შემიძლია ყოფნა და ასე შემდეგ და აი ეს ხდება ხოლმე მე რაღაცნაირად ისეთი მოტივი იმის, რომ საკუთარ თავს უარ ყოფთ თითქოს. მე ესეთი რჩევა მექნება, რომ პირველ რიგში უნდა დაიწყოთ მიმღებლობით აუცილებლად. არ აქვს მნიშვნელობა თქვენ გაქვთ პატარა ხელი, გრძელი ფეხი, მოკლე ფეხი, დიდი ყური, გრძელი ცხვირი, ამას არ აქვს მნიშვნელობა. ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ გარეგნობიდან იწყება ხოლმე, ადამიანებს გონიათ, რომ თუ გარეგნობა შეიცვალა, საკუთარ თავს შეიყვარებენ სხვანაირად. ან მაგალითად გონიათ, რომ თუ რაღაც პირობითად გამდიდრდა, მე შეიყვარებენ საკუთარ თავს. ანუ არ არსებული სიტუაცია ვატყუებს ხოლმე ეს საკუთარ თავს, დაიწყეთ მიმღებლობა იმით, რაც გაქვთ დღეს. თქვენ რა იცით პირობითად, რომ აისრულებთ თქვენ სურვილს, შეგიყვარდებათ თუ არა საკუთარი თავი, როცა აქ და ახლა მაგალითად ამას ვერ ახერხებთ, ხომ? თუ ვერ ახერხებთ ამ შემთხვევაში მაგ საუბარი, მერე დაიწყეთ მიმტევებლობა. შეიძლება მართლა არ გამოგვდიოდეს რაღაცა, მაგრამ ეს არ არის იმდენად მნიშვნელოვანი და ისეთი დიდი აზრის მქონე, თუ ჩვენ ამას აზრს არ ვანიჭებთ. პირიქით, აი თუ ცდილობთ, რომ მაგალითად მუდმივად დათრხუნოთ თქვენი თავი, რომ რაღაც არ გამოგდით, შეცვალეთ ახლა ტექნიკა, ტაქტიკა, მიდგომა შეცვალეთ და პირიქით, როცა რაღაც არ გამოგებათ, რამდენი წაიქცევით, იმდენი უფრო მეტი შემართებით წამოდექით ხოლმე და რაღაცა ეთამაშეთ საკუთარ თავს და დაარწმუნეთ, დააჯერეთ, რომ შეუძლია ყველაფერი და ისიც უნდა დააჯეროთ, რომ არ არსებობს ასე ვთქვათ წარმატება და წინსვლა რაღაცა პატარ-პატარა დაპირკოლებების გარეშე და ესენი უნდა გადალახოთ, რომ გაიზარდოთ რეალურად. და მესამე რაც არის საკუთარი თავის შეყვარებისკენ მიმავალ გზაზე, ეს არის რწმენა. უნდა დაიჯეროთ, რომ ღირებული ხართ. აი, ძალიან ბევრ ადამიანს უნდა ბედნიერება, მაგრამ მუდმივად ჩვევა აქვს უბედურების, აი უბედურად ყოფნის. ან არ ჯერა, რომ შეიძლება იმსახურებდეს, ან ღირებული იყოს რაღაცის. აი, დაიჯერეთ, რომ რადგანაც გაჩდით ამ ქვეყანაზე, რადგანაც მოვლენილი ხართ ამ სხეულში, სწორედ იმ მოცემულობით, რაც ახლა გაქვთ, ამ აქ სხეულით, მაგ განათლებით, მაგ ოჯახით, მაგ სიტუაციით, ამ სოციუმით, ამ ქვეყნით, ყველაფერი იმით რაშიც ხართ და რაც გაქვთ, ყველაფერი ეს არის საკმარისი, რომ თქვენ გიყვარდეთ საკუთარი თავი და იყოთ ბედნიერი. უბრალოდ ეს უნდა გინდოდეთ. მეტი არაფერი. მაგარიათ. მოდი გავაგრძელოთ, სად ვიყავით. დიდი მადლობა, ძალიან გამომხნევეთ. მე ყველა მიყვარს, მაგარია.
Nu mă disi cuarul de vitru, vare, ma nu si cuarul iar izan, magari emoția. Da, ciuen, ce guzlia, guicuardes, samcaro, scenare, vitschovele, vi adamiane, vi vințarul da guicuardes. Ciuen, tu si cuarul zgan vitstit. Magari, a văzut cu iramelul cam ce testa. Eu, șase subule, schatau. Da, gocheps. Anu, ciuen, tu si cuarul zgan vitstit. Ciuen, ciuen, scheus, cuebaut, bednierbi s hormone vit. Da, odhive hormone vit cuebaut. Da, cuebaut, da, zmeti, oxitocini gamoi copa. Da, zalian, magari. Ძალიან მაგარი რაღაც მასწავლე არ ვიცი ხარამდენად გაქვს ესე დამახსოვრებული მაშინ როცა მეც საწყის ეტაპზე ვიყავი და ვიწყებდი მასტერ გასაღების სავარჯიშოების გაკეთებას ყველაზე მეტად ხელს მიშლი და საკუთარი თავის არსიყვარული ანუ არ მიყვარდა სავით მთელი ამბების გამო ჩემი თავი მოკლედ ან ვერ გრძნობდი და მაშინ შოთა მითხრა ესეთი რაღაცა რომ აი ეს ენერგია რომ დაძრაო სიყვარულის ენერგია შენი თავის მიმართ თუ არ წარმოიდგენ სიყვარულს ზოგადად ამ ენერგიაში რომ შეხვიდე ის ადამიანი წარმოიდგინე ვინც ყველაზე მეტად გიყვარსო და მაშინ დაიწყე ჩემი შვილის წარმოდგენა როგორც კი როცა კი მინდოდა რომ აი ეს გრძნობა ჩემში ამეზვირთებინა ხოლმე და აი წარმოიდგინე თქვენი საყვარელი ადამიანი და წაგლეკავთ ეს გრძნობა აი აგავსებ და მე ნელ-ნელა შეაპარეთ საკუთარ თავს უკვე საკუთარი თავის სიყვარული და არ არსებობს რომ არ გამოგივიდეთ ეს იმდენად ჰარმონიული გრძნობა აქედან გასვლა აღარ მოგინდებათ მე მადლობა ყველაზე მაგარი რა არის იცით ეხა დავამატებ დღეს გამახსენდა სამსახურში მოვდიოდი ნუ დიდი დერეფანი გვაქვს და იქ ფიქრობდი რომ ანუ ამ ვარჯიშების შედეგად ანუ პირადად ჩემზე მინდა გითხრათ რომ აი ესეთ განწყობაზე ვარ აი ესეთ ბედნიერებაში ვარ ზოგადად ხო ენერგიის დეფიციტი თელი დღე ფაქტურად მუშაობ არ განვიცდირა და ზოგადად გაღიმებული დავდივარ სულ და ალბათ ფიქრობ მე რატო იღიმის ეს გოგოს მუდამ მომღიმარი რატო ვარ და სინამდვილეში ისე აღვიქვამ ამ სიყვარულს გარშემო მყოფი ადამიანების მიმართ თან ბავშვებთან მაქვს ურთიერთობა და ისე პირდაპირ მოდის ეს სიყვარული და მე ვცდილობ მაქსიმალურად გამოვასხივო რომ აი მთელი დღე მართლა ენერგიით და სიყვარულით ვარ სავსე და ეს ყველაფერი არის დამოკიდებული ანუ ამ ყველაფრის მიზეზი არის ეს მასტერ გასაღების სავარჯიშოები მერწმუნეთ ეს ასია და ალბათ ამიდასტურებს თეოც და შოთას და ვიტყვით მოკლედ ჩვენს კურსზე რომელიც 6 დეკემბერს იწყება მინდა რომ აჩვენა ბევრი ადამიანი ჩაგვერთოს იქ იმაში გავაგრძელებ 6 დეკემბერს ორ კურს ვიწყებთ ანუ არის პირველი ერთი კურსი არის 5 კვირიანი პირველი საფეხური და მეორე კურსიც არის 5 კვირიანი მეორე საფეხური ანუ პირველი საფეხური ვინც გაიარა ისინი გადავიდნენ ხა მეორე საფეხურზე და ანუ რეალურად რა არის იცით არიან ადამიანები ვინც აღარ გააგრძელებს პირველი კურსი ვინც გაიარა და აღარ გააგრძელებს მაგრამ ჩვენ მათ უთხარით რომ ეს ვარჯიშები მანამდე არ უნდა შეწყვიტონ სანამ თავს კარგად არ იგრძნობენ სანამ იმ მდგომარეობაში არ მოხვდებიან რომელშიც უნდათ რომ იყვნენ ან სანამ ბედნიერები არ გახდებიან და ეს ვარჯიშები უნდა ამეორონ აგერ მზიკოს უწერა კიდე მეც ერთხელ ღმამ ბავშვობაში დამაჯერეს რომ ლამაზი არ ვიყავი და იმის მერე ვიცი საკუთარი თავის შეყვარება ახლა საპირისპიროდ მომტკიცებ საკუთარ თავს და ვიღებ ისეთ როგორ ვარ. ზიკო ძალიან ლამაზი გოგო ხარ და ძალიან პოზიტიური ხარ და რა თქმა უნდა ის რა ქვია არ უნდა იფიქრო ეგეთ რაღაცებზე. ეს ლამაზე ხო იციია რომ თუ შენ თავს თვლი ლამაზად შენ ასხივებ ამ სილამაზეს. კი, ზიკოს პირადად ვიცნობ ჩვენი ტურის წევრია ბაკურიანში ვიყავით ერთად. სხვადასხვა ბათუმელია მინდა აღნიშნო აქვე ხაზი გაუსვა და თან ის ზიკო აქვე გეტყვი რომ ძალიან ძლიერი ხასიათის გოგონა ხარ და ძალიან ბევრ წარმატებას მიაღწევ იმიტომ რომ უკვე ბევრი გაცნობიერება გაქვს მიყვარ ხარ ძალიან ლამაზი ხარ ძალიან კი ძალიან ცივა ყველა პირველ ხუთ სავარჯიშოზე სანამ შემდეგ კითხვაზე გადახვალჩოთ ვიტყვი კიდევ ერთხელ და ეს არაერთხელ გვითხვამ ჩვენ რომ პირველი ხუთი სავარჯიშო არის ის გასაღები, ესე ვთქვათ, რომელიც თქვენს ცხოვრებაში ხელჩასაჭიდი ხელში გექნება და თქვენს ცხოვრებაში მთელი ცხოვრების განმავლობაში იქნებით სტაბილურად კარგ მდგომარეობაში, ანუ პოზიტიურ მდგომარეობაში და თუ უკვე გინდა ცხოვრებაში მოიზიდოთ მეტი სიუხვე, მეტი ფინანსური კეთილდღეობა, მეტი კეთილი სასიყვარულო ურთიერთობები თუ რაც გსურთ, უკვე მე-6-ე, მე-7-ე და ასე 24 სავარჯიშოა სულ გასაკეთებელი, რომელსაც თქვენ გააკეთებთ ჩვენთან ერთად და რომლებიც ჩვენ უკვე გავიარეთ და გვაქვს ისეთი დალაგებული და ცნობიერი ცხოვრება, რომელსაც თითოეულ ჩვენგანი გავდივართ ჩემზე, შოთაზე და
Teuzer sau bro. Stau trit, hau, da, nu se zgârșfal, meșoreul, da, sa și șa, da, mereu, proces și roșefal, mem conda, estro, net avar da strul dest, cu escan, stebim conda, da, șota su sau bro, bodi ai meciuit mete sau argi șodan, tve, șeit, da, bodi ar titwiscan, ma ulube și gamecatebina, ragața, imit ome indenat magar proces și vihau, da, indenat si am unebasu rebdida, amenar șegașinot, od stau tmar șegașinot. Ne bismiere, tabze, ne bismiere, drost, când se ghidzlia tipic rotrom, am isiket, ubralot, agar, pcir, debata, gagzelot, isel, peni, tsoureba. Am văzut, când se mtrova și eu, zdau, hrc, da, sule, bule, mingoni, ceveni se da isel, da, sa siemono, esam, a vrut, reza, mi-o divarde, da, lian, guihare, bet, quentan, da, ceveni, vitarde, bet, ceveni, quentan, da, tvarji șop. Da, lian, magari, es. Magari. Ai, da, cuela ze sau ca să-i sarum, gerul de șeni tauit, da, apasul șeni tauit, chiesia. Pirul sa pe hurze minga zalian. Anu e spirul sa pe hurze, ce engau hade tanul rom. Minimalul pasi, da, e spasi civili, mistui saris rom, academia gavazli ero tanul, e ha, astormul da tilari, risa, pirul cursi. Da, realul a dovo, e saris, sa cum e mo cum e do acția, e mitor, e astormul da tilari, ara periara ris. Da, nu au ce e, mi se dau că este troies minimaluri pasi dau, este savarișoi, da, este curse, mere ca zuri de bai, si ia piari kneba, da, e ca să n-am druariș moastari, te ce ai ertet. Da, mă se ert helrogaiul, ta nu ert cera, da, drugaiul, pirul curs, pirul sa pe curs, când e kneba, te scuti savarișo, da, anum hol, da, s-o nu zahat la rat, când pe psihica zgancurna. Hudevit, ho, anum meti, ara periar dacă ci debat. Anum este gancurna, ciuen, ciuen, intauebi, meti, teomat, ninimat, da, este gancurna, scuens. Mere, abat, imas, hit, cuit, neta, cam de cuțod no da, mișe sahe, rugor, ciuen, cuit, neta, slebici, cuțod no da, sa vorbi și obișe sahe. Mevina mi-a marto, ima da mi-a nepsom lebit, trem de aia am drum de aria, nu bralod, mom grove blebi, am tot nișem grove blebi, mi to rome, mi-a uita, hlobit, umete sa didi droama, sa kete vdi, tu mi to bo da hlobit, oric elim, holod, va grove, am tot nasta, mi-a gona eset, ha vis tavat gamoi, e nebo da hol meș, ce mi-a grove bulic od nada. Ai eneli am bobstrom, anu codna, sa cotartau zari reneps, codna, unda ga mui renos, adamien ma vin zigreb sam coela pesta. Amit, omis adamien, binom lovi cu bro, dus hedanek, anesta. Magalit, gada dian coachi, dan coachi sau brebze, dar aga ca etcu ar sa coaps, pat ara sa coaps zigreben, ai am sau brebi, da mere ise ceule briva da grzeleben, sorebas. Ai tcu el mindat, mogit odotrom, mokme de baze gada dit, auțile blat. Sadrați povet, ar arsebops, iseti situația rom, sadrați mainz, ar gigrznot, gulma, irom, ambotomer, gulma, migrznorost, origzairo, sadrați mainz, daicer, tkens, tkens, samizne, coachi, knebatu, asešem, de kmedeba, șegada, ditaic, de kmedeba rom, a jest tkens, da grove bulic, sodna, racari, si saulot, amis practica, șegamo, enevada. Mema gaita, ce am șem tvoași, get, oitrom, master, gasarebam, de vercerti, metodit vermova herfes, irikit kdebodirom, uproda uprometi teorii zgrovași veplobodi, deși se teba mi se dupro vizian de bodi, imit omrom, ucot sodnam konda, da verbi reneb diam sodnas. Ai master gasarebi se șoale bice gizliat, rom nebismierit sodnarat, acam de tven mogi grovebiat, ai am iskamo reneba istavlot, ucot ubralot, imit rom dreșit futmedit uti, da splet, da rogorsket, uit miti tebe, vișe se teba mi se divarjișot. Tan mart la girs, n-am dula duhirvart, oi la adamianirom, odsta otri saati, n-am tot metic, otim poloța, otar talta otmot, da, n-am tot marunda gavaget, otez. O tan ce e hoce, n-am taus practic, o să-l suț odev, tan teom cargat gaj, heraro. Anu azvia rau, sim informații, se groe, pas, cone baște, șene, ho se set, cu at, mohu, pas, tu argamul, în etrialul, tu ce e n stau zearvi, mușabda, rațodnați, cu practica și argamul, în etes, sodna, dar ceva. Codnas, codna, tu argamovi, ene ce de gheargo knebada. Ciuen, practic, o să vii drem de da, master gasache, bam de da, merez, vart, mazie blebi, da vezi, camut, blebi, ciah, lebi, zahal, tehnicaps, riticei zleba, ca om job, sau gerciuen, schoreba, da merez, fada, menim, sa spogul, da vezi, marot, tum sa sami vertas, zleb, ger debitrom, master gasache, bi savar, dișe, baris, universaluri, romelic, schoreba, nebismers, ferosehe, bada, nebismeri, mimartul, lebi, ce uzde, moaz, asigur, scoenic, schoreba. Madlobat, nin,
Mă îngoni კითხვები გათავდა, აი ბოლოს არის, მე ძალიან მიყვარხართ. Გვიყვარხართ და ძალიან ლამაზი გოუხარ. Ეხლა გნახე, დამაინტერესა საყვარელი ხარ. Ძალიან მაგარია ესეთი სიყვარულის ემოციების დაცვა. Კი. Საათი და 40 წუთი გაგრძელდა ჩვენი ლაივი. Მე მგონი ძალიან საინტერესო იყო და ისე ვთხოვთ რომ ამ მასტერ გასაღების აკადემიის გვერდს ქულები დაუწეროთ, რევიუ ქვია, დაუწეროთ თქვენი, რავი, მე ძალიან ბევრ ადამიანს დავეხმარე და რავი, რა დამიწერეთ რაც გინდათ გული. რევიუში შეგვიწერეთ ოღონ, სადაც არის რევიუ გვერდისე. Კი, იმიტომ რომ მე ამ აკადემიის რეიტინგი აიწევს და გამოჩნდება, ანუ უფრო ბევრი ხალხი გაიგებს და რა თქმა უნდა, თუ სიკეთეს გაკეთება გინდა ჩვენთვის, ამას დიდი სიკეთე არაფერი არ იქნება, რომ დაეხმაროთ ამ აკადემიას განვითარებაში. შოთამ გააჟღერა ძალიან საინტერესო რაღაც, ჩვენ რომ ვიწყებდით აკადემიის დაარსებას, მაშინ თქვა და ჩვენ ძალიან დიდი მზაობა გვაქვს ამის. Ძალიან დიდი სურვილი გვაქვს და მჯერა და განვიცდი, ვგრძნობ რომ ასეც იქნება. ჩვენი კურსდამთავრებულები ძალიან გვინდა რომ მერე მენტორებად მოვიწვიოთ აკადემიაში, როდესაც კიდევ უფრო მეტად გავფართოვდებით და რაღაცა ერთ დიდ ქალაქად და მერე რატომაც არა ქვეყნად გადავიქცეთ, რომ რაღაც ბევრი გაცნობიერებული, განათლებული, გაკაშკაშებული ადამიანი ყავდეს ირგვლივ და ამიტომ ნამდვილად მოგიწოდებთ რომ მიიღოთ ამ პროცესში მონაწილეობა და დიდად მადლიერი ვიქნებით. Კი, კი, კი. Მე წარმოვიდგე რომ მე ანუ ამას წარმოვიდგენი მე თავიდანვე რომ ამ აკადემიაში ანუ ბევრი ხალხი იქნებოდნენ, მენტორები, ბევრი გაცნობიერებული ადამიანი იქნებოდა და ძალიან მაგარია. მე უბრალოდ იმას ვერ წარმოვიდგენ რომ ანუ ყველა ადამიანში რაღაცა იყვიძებს. ანუ სხვადასხვა რაღაც მიმართულება იყვიძებს და ეს მაინტერესებს, მაგრამ ვიში რა გაიყვიძებს? Კი, თანო, ჩვენ რა პრაქტიკაც გქონდა, ყოველას აქვს სურვილი, მე ჩვენი სავარჯიშოების ხებს ასწავლოს, იმიტომ რომ ეს ლოგიკური სურვილია, სანამ აკადემიას დავაარსებდი ჩვენ, თითოეულ ცალ-ცალკე გქონდა სურვილი, რომ სხვა ადამიანებისთვის გაგვეზიარებია ეს ოდნა და აქედან გამომდინარე მოხდა აკადემიის შექმნას და კი ვართ ახლა დღეს ჩვენს წინაშე. ჩვენი პირველი კურსელმა რამოდენიმე აღნიშნა, რომ ძალიან გამძაფრებული სურვილი აქვს ამის უკვე და ძალიან კარგი სტარტია. კი. კი, კი და ძალიან გაგვიხარდება, თუ სურვილები იქნებიან, რომ მენტორებად იმუშაონ ჩვენთან ერთად. და ეს როგორ დავწეროთ, ქულებიო და რო ქულები როგორ უნდა დაწეროთ? იცი, აი ახლა სკრინს ჩავაგდებ, მთავარივე გვერდზე როგორ შეხვალ, იქ წერია რევიუ. Და იმ რევიუში არის უბრალოდ დააჭერთ ქულის დაწერა შეიძლება, ახლა სკრინს ჩავაგდებ, აი სად არის. პირო აი თავიდანვე როგორ შეხვალთ, აი ჯერ მხოლოდ სამ ადამიანს დაუწერია რევიუ. Ну საერთოდ ნოლი იყო და ახლა სამ ადამიანს პროგრესი გაქვს. იმიტომ არ გითხოვია სავარაუდოდ ალბათ, ამიტომ თორე დარწმუნებული ვარ იმდენი გამოწერა. მანამდე არ გითხოვია ხო და ანუ ახლა რომ ნახე რომ ეს ნოლი იყო, ახლა იმიტომ ვითხოვით და ახლა ერთ სამით აი ჩავაგდებ ახლა იმ სკრინს რომ ნახოთ როგორ უნდა. ერთ სამით ჩვენ მოუწოდებთ ხოლმე ჩვენს მონაწილეებს რომ გააზიარონ ხოლმე ის გაცნობიერებები, რასაც ისინი მიიღებენ. ზოგადად ესეც ახლა რასაც თქვენ ამ რევიუებში გააკეთებთ, არის სწორედ ეს გაზიარება. როდესაც აზიარებთ თქვენ თქვენს დამოკიდებულებას და ამით ეხმარებით სხვა ადამიანებს და გადასდებთ ხოლმე აი ამ ემოციას თუ ენერგიას, თქვენს ერთიორად ივსებით და უკან გიბრუნდებათ. ანუ ამ სამყაროში არ იკარგება არაფერი რეალურად და სწორედ ამიტომ არის რომ ადამიანები ვაძლიერებთ ერთმანეთს და ამ გაძლიერებით მე ვძლიერდებით ჩვენს და ამიტომ პრინციპი ერთი ყველასთვის, ყველა ერთისთვის უცვლელი ჩვენი აკადემიის სლოგანად რჩება. ხო არ წავიდეთ დასასრულისკენ თუ არ არის შეგვიძლია დრო ამე მგონი? ვერ უგდეთ და შო თუ უბრალოდ ამ ეკრანზე მოატრიალო და აქვე ეკრანითა ჩვენო კომპიუტერის კამერას არ გამოჩდება. რატომ აი ჩემი გულები ხოჩან? ო, მოიცადება. ერთი წამი. ფანტასტიკურია, ახლა კიდე დავამეტე. აი ნახეთ, აი, აი. ო. ანუ ეს არის, აი თავარივე გვერდი ხო არის ეს და აი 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 აქვე არის, აი.
Aba dacă Ai. Ai. Aha. Da, nu sunt. Ei, uite. Mașin, dacă îmi studiu pe Didi, Didi, Siquarul, da, tu, Beuri, like, Evi, da, Beuri, comentarii, Vikneva, Șemok, Tauze, Beuri, carg video, Eps. Da, nu. Temat, mi-o gata, Odon, șot, hora, tema sursoga, da, da, auditorii. Tu teme, să-ți mă gata, Odon, ce varce, carg teme, da, este Did live, Eps, ca ghichete, tolme. Zalian, Didi, Madloba, dacă îmi studiu pe Didi, Siquarul, ექვსში ვიწყებთ ორ კურს, მაგრამ პარალელურად უგექნება აკადემიის გვერდიდან ლაივები. Ხო, ექვსის კურსებთან დაკავშირებით დახურულ ჯგუფებში ნაწილდება ეს კურსები, მონაწილეები ჩვენ ვატარებდით საკმაოდ ბევრ ლაივს და ჩატში გქონდა ძალიან აქტიური მიმოწერა კიდეთ, ანუ ჩვენ რეალურად არ ვაძლევდით მონაწილეებს საშუალებას მოდუნების იმ ხრივ რომ რამე დაზარებოდათ ან არ გამოსულოდათ, მოკლედ იმდენად მუდმივ კავშირში ვიყავით ყველა ერთმანეთთან და თვითონ მონაწილეებიც ისე ეხმარებოდნენ ჯგუფში ერთმანეთს და ისე ამოტივირებდნენ. კი, ეგ ძალიან მაგარი იყო, ეგ იყო ძალიან მაგარი. კი, და ეს გაცნობიერებები რაც მოსდიოდათ მე ერთმანეთს უზიარებდნენ და ისეთი გადამდები პროცესია რომ უბრალოდ არ შეიძლება არ მოუნდეს ვინმე სამ პროცესში ჩართვა და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ აკადემიის გვერდით ძალიან აქტიურად ქონდეს ვებინარები სხვადასხვა თემაზე, მოგვაწოდეთ ეს თემები და დანარჩენებს უკვე შეგვდებით დახურულ ჯგუფებში და დიდი თავგადასავალი გვეწყება ჩვენს თქვენთან ერთად. ნინ, დაგემშვიდობოთ, ხო? დიახ, დაგემშვიდობებით, გელოდებით 6 დეკემბრიდან ჩვენს კურსებზე. დავამატებ იმას, რომ დღემდე არის აკადემიის წევრები, მეგობრობენ, აქვთ ურთიერთობა, აქვთ აზრების გაცვლა, გამოცვლა, აქვთ, რა ვიცი, შესანიშნავი ურთიერთობები. ეს იქნება დასაწყისი თქვენი ცხოვრების შესაძლოთ, თქვენი ცხოვრება გაიყოფა მასტერ გასაღების აკადემიამდე და მას შემდეგ, რადგან თქვენი ოცნებები და თქვენი მიზნები გახდება უკვე რეალური და ხელმისაწვდომი თქვენთვის. უღრმესი მადლობა დღევანდელი ლაივისთვის, თითოეული კომენტარისთვის, თითოეული გულისთვის, მადლობა შოთა და თეო თქვენს და მომავალ შეხვედრამდე. Oeți să vă mătebra, roar, se vă scopili Academie Lichideva, nu tu ertfel mai înțar, Academie Isteurie, se ghihan telit scorba, Academie Isteurie, și să vă misă tu ertfel gagiret, care este ghisul ghiacar și harda nebismir dros și Academie și opna. Am uitat și mă guiertit, care ghiam pe pigelul de batac. Madlo banini, madlo batel. Git haritro sahar, plodo, gaugi kete, sačukar samadamian, zvinci kneba, hvala za ert guli, čueni, akademis. Didi si hvaroli, da gem ši dobe bit, da ba momo, še hvedramde. Nahom dis. Nahom dis.